დილომშვიდობისა დღეს 27 მაისია, ორშაბათი თქვენ უყურებთ დილის გადაცემა განთიადს, რომელსაც დღეს გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე გაუძღვებით. Ყველს ბედნიერ დღეს და ბედნიერ სამუშაო კვირას გისურვებთ. რა თქმა უნდა, გილოცავთ გუშინდელ დღეს, მოგეხსენებათ გუშინ დამოუკიდებლობის დღე აღვნიშნეთ. მეც მილოცით დავიწყებ მისამებას ვიფასთა ერთგულ ტელემაყურებელთან, ნამდვილად საამაყოა და მნიშვნელოვანია ამ დღის გააზრება. კიდევ ერთხელ მინდა რომ მოგილოცოთ ყველას. რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას, რამდენიმე წუთში მოგახსენებთ იმ სტუმართა შესახებ, რომლებიც ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან და თემებს, რომელზედაც ისინი ისაუბრებენ, თუმცა მანამდე საეკლესიო კალენდარს გავეცნოთ. ეს საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოწამეებს ისიდორესა და მაქსიმეს, ღირს სერაპიონ სინდონიტის და წმინდა ლეონტის იერუსალიმელ პატრიარქს ჩვენ ყველა წმინდანის შემწეობას და მფარველობას გისურვებთ. და ტრადიციულად გადაცემის ანონსს წარმოგიდგენთ. გადაცემის პირველ ნაწილში ტრადიციულად სასულიერო პირს უმასპინძლებთ თქვენთან შესახვედრად ემზადება კუკიის წმინდა ენოს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი არჩილ ხაჩიძე. ჩვენ მასთან ერთად პატრიოტიზმზე და სწორი ღირებულებების მნიშვნელობაზე ვისაუბრებთ თანამედროვე ადამიანისთვის. სიმბოლურია, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს 26 მაისს დაიბადა საქართველოს ეროვნული გმირი მერაბ კოსტავა. მერაბ კოსტავას ბიოგრაფიაზე მუშაობა დაასრულა ისტორიკოსმა კონსტანტინე გამსახურდიამ, ნაშრომი მალე წიგნად გამოიცემა. ბატონი კონსტანტინე გამსახურდია დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი იქნება და გავიხსენებთ მერაბ კოსტავას. კიდევ ერთ საინტერესო თემაზე მოგვიწევთ თქვენი ყურადღების შეჩერება. წელს უკვე მე-7-ად საქართველოში ევროპის დღეები ჩატარდა. უფრო ვრცლად აი ამ ღონისძიებების შესახებ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ სტუდიაში, გადაცემის მეორე ნაწილში გვესტუმრება ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის დირექტორის მოადგილე ირინა შამილაძე. მე-14 საერთაშორისო ფესტივალი აღდგომიდან ამაღლებამდე გრძელდება. ფესტივალის ფარგლებში მორიგის საღამო პირველი ივნის მიეძღვნება დიდ ქართველ კომპოზიტორს იოსებ კეჭაყბაძეს. ღონისძიების შესახებ სტუდიაში ისაუბრებენ ჩვენი გადაცემის სტუმრები, ჩვენი სტუმრები კი იქნებიან ფესტივალის დამფუძნებლები და ორგანიზატორები მანანა ხვედელიძე და ირინა სახამბერიძე. აი ესეთი გახლავთ მოკლე ანონსი დღევანდელი გადაცემისა. გირჩევთ რომ არ გადართოთ სხვა არხზე, დარჩით ჩვენთან ერთად რამდენიმე წუთში მოძღვართან ერთად დავბრუნდებით, თუმცა მანამდე ვიდეო რგოლი ვნახოთ შემეცნებითი ხასიათის, რომელიც სწორად მეტყველებაში დაგვეხმარება და ასევე შეგვახსენებს სხვადასხვა სიტყვის წარმოშობის ისტორიას. ორ ცეცხლს შუა დგას. ამ გამოთქმის ისტორია ოქროს ურდოს უკავშირდება. ურდოს ყაენთან შესახვედრად მისულ უცხოელს უკანასკნელი რამდენიმე ნაბიჯი ვიწრო ბილიკზე უნდა გაევლო. ბილიკის ორივე მხარეს დიდი ცეცხლი ბრიალებდა. ბრძანებელთან ასე მიახლოვება ძირითადად ვასალი ქვეყნის მმართველებს უწევდათ. ყაენის ნების დარღვევა ამ ორ ცეცხლს შუა კოცონზე დაწვით სრულდებოდა. პამიდორი სოფლიოში ყველაზე პოპულარული ბოსტნეული ევროპაში ამერიკიდან მე-16 საუკუნეში შემოიტანეს. ამერიკელი აბორიგენები ამ მცენარეს ტომატლს ეძახდნენ. ევროპაში ის ორი სახელით გავრცელდა: პომიდორი და ტომატი. პომიდორი იტალიელებმა შეარქვეს, ის ოქროს ვაშლს ნიშნავს. ქართულ ენაში რუსული გავლენით პამიდორი დამკვიდრდა. გებულობს ცდარია სწორია იგებს წეროთ და ვიმეტყველოთ სწორად იდეალური ცდარია სწორია იდეალური წეროთ და ვიმეტყველოთ სწორად ინაგურაცია ცდარია სწორია ინაუგურაცია წეროთ და ვიმეტყველოთ სწორად ნეგოციაცია ბარბარიზმია. ქართულია მოლაპარაკება. დაიცავი სახელმწიფო ენა. რული ბარბარიზმია. ქართულია საჭე. დაიცავი სახელმწიფო ენა.
სწორედ ჩემმა შრომებმა მიმიყვანეს ღმერთთან და რწმენასთან. ანტუან ბეკერელი, ფრანგი ფიზიკოსი, ნობელიანი, რადიოაქტიურობის აღმომჩენი. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ და სიამოვნებით წარმოგიდგენთ განთიადის სტუმარს. ჩვენი სტუმარი გახლავთ კულკიაზე მდებარე წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი არჩილ ხაჩიძე. მამა არჩილ, დაგხვეწეთ. ქრისტე აღდგა დილამშვიდობა. ჭეშმარიტად აღდგა, მრავალს დაესწარით. მამა არჩილ, გუშინდელ დღეს გილოცავთ, ასევე 26 მაისი საქართველოს დამოუკიდებლობის დღე არის და სწორედ გუშინდელ დღესთან კავშირში ჩვენ შევარჩიეთ თემა დღეისათვის პატრიოტიზმი და სწორი ღირებულებები. თქვენი მოსაზრება საინტერესო არის და ზოგადად საინტერესო ასევე ქრისტიანული გაგებით, რას ნიშნავს პატრიოტიზმი? მეც გილოცავთ, ასევე უერთდები ამ მილოცვას, ღმერთმა მრავალს დაასწროს ჩვენი ხალხი და ჩვენი სამშობლო ამ ნამდვილად დიდებულ და ღირსშესანიშნავ დღესასწაულს. რაც შეეხება პატრიოტიზმს, პატრიოტიზმს ყოველთვის ქმნის სიმართლე. პატრიოტიზმს ყოველთვის ქმნის ურთიერთპატივისცემა და იმის განცდა, რომ ჩვენ ყველა ერთად ვიცავთ რაღაცა ღირებულებებს, რაღაცა სივრცეს და ეს ღირებულებები არის ღირსი იმისი, რომ იქნეს დაცული. გამომდინარე აქედან, რა კი ქრისტიანობაზე საუბრობთ, ქრისტიანობა სწორედ პიროვნებებს გულისხმობს, რომლებიც ერთმანეთის სიყვარულით და ერთმანეთის პატივისცემით არიან გაერთიანებულნი, რომლებიც ზრუნავენ და უფრთხილდებიან ერთმანეთს, რადგანაც შეუძლებელია, რომ თქვა ცუდი მასალისგან რაღაცა კარგი იქნეს შედეგად მიღებული. ამიტომაც ჯამთელი ჯანსაღი პატრიოტიზმის შემთხვევაში, სადაც გამორიცხულია, რა თქმა უნდა, შოვინიზმი, ფაშიზმი და ყველანაირი დამახინჯება, ჯამრთელი რაღაც ისტობა, ასე ვთქვათ, იმისტობა და ამისტობა და არის მხოლოდ რაღაც სამშობლო, რომელიც არის უმაღლესი ღირებულება და რომლის წინაშეც ყველა ვჩუნდებით ხანდახან და ის რაც საერთო ამ სიხარულს სჭირდება, იმას ვითვალისწინებთ, არა, ამ შემთხვევაში ძალიან ბევრია საკეთებელი და თუ შეიძლება ერთ მცირე ჩანართსაც გავაკეთებ, რომელიც ჩემთვის პირადად ძალიან ნიშანდობლივია. 10 წლეულების თუ უფრო მეტ თითქმის საუკუნის განმავლობაში ცდილობენ დააჯერონ ჩვენს ხალხს ის, რომ აი თუნდაც ის 1918 წლის მოპოვებული დამოუკიდებლობა იყო შემთხვევითობა. ნუ შეიძლება ვიღაცას მართლა არ ესმოდა ამის მნიშვნელობა და მართლა შემთხვევით მოუვიდა რაღაც ამაზე ჩვენ ახლა აქ ვერ ვისაუბრებთ, მაგრამ ხალხს ეს ძალიან კარგად ესმოდა. ხალხისთვის ეს იყო ნამდვილად რაც ნამდვილი თავისუფლება, ეს იყო უდიდესი ღირებულება და ამის დასტური არის ერთი საფლავი, ერთი ადამიანისა, რომელიც არის გარდაცვლილი 24 მაისს, 1918 წლის 24 მაისს არის ეს კაცი გარდაცვლილი. ეს საფლავი არის ვინმე დავით კაპანაძის, მდებარეობს სოფელ აძვისში და ამ საფლავს აქვს ასეთი წარწერა, ეს კაცი დაკრძალეს 27 თუ 28 რიცხვში მაისის, ანუ 1 ან 2 დღის გამოცხადებულია სულ დამოუკიდებლობა, დღენახევრის. და საფლავს აწერია ასეთი რამ: მონობაში დაბადებულო და მოუკვდარო მამავ, შენი ოცნება ასრულდა, საქართველო თავისუფალია. ანუ როგორ სწრაფად მიიღო ხალხმა ეს ინფორმაცია და როგორ სწრაფად გაიაზრა და როგორ მყისვე მოახდინა ყველაფერზე რეაგირება, აგერ გვაქვს აი პირდაპირ ძეგლი. აქედან გამომდინარე ძალიან დიდი ტყუილია ის, რომ ცდილობენ თითქოს წარმოაჩინონ ასე, თითქოს ჩვენი ხალხისთვის ეს სულ ერთი იყო და ჩვენ ხალხს ეს არ მოწონდა და ან არ გვქონია ამისი უნარი და ამისი სურვილი და შემდეგ ეს არის ნამდვილად დიდი სიცრუე. ყოველი ხალხი და მით უმეტეს ჩვენი ხალხი, როგორც უდიდესი კულტურისა და უძველესი ტრადიციებისა და სახელმწიფოებრივი გამოცდილების მქონე ხალხი და ერი ნამდვილად ვიმსახურებთ იმას, რომ ვიყოთ დამოუკიდებლები და არა უბრალოდ დამოუკიდებლები, არამედ ძალიან ღირსეულად დამოუკიდებლები. თქვენ ძალიან საინტერესო ისტორია გაიხსენეთ და რაც კიდევ ერთხელ ამტკიცებს, რომ სახელმწიფოებრიობა, დამოუკიდებლობა არის ნებისმიერი ერისთვის სამუკვარი მონაპოვარი და ძალიან მნიშვნელოვანი მონაპოვარი. ეს მაშინ კარგი ისტორია გაგვახსენეთ, თქვათ, როგორ მიიღო ეს საზოგადოებამ და რამდენად ფლად იყო. მაგრამ ახლა თანამედროვე რეალობაში რომ გადმოვიდეთ, ამ საკითხს რომ შევეხოთ, ალბათ საინტერესო იქნება მაყურებლისთვის. დღეს რამდენად მნიშვნელოვანია, ვთქვათ, ამ ყველაფრის სწორად გააზრება, სამოქალაქო ცნობიერებისა და პასუხისმგებლობის სხვა სიმაღლეზე დანახვა და დაცვა აი ამ ყველაფრისა. ხედავთ თქვენ ამ ნიშნებს, ან თქვათ აი რა
უარყოფითი მხარეები აქვს ამას ჩვენს რეალობაში, ჩვენს საქმეში, ანუ რამდენად ხშირად სამწუხაროდ ჩვენ ფსევდო პატრიოტიზმის განცდის როლში ვართ ხოლმე. ამდენად არასწორად ვიღებთ და ვიგებთ ამ ყველაფერს. რა არის იცით, სადაც სიმართლეა იქ ყოველთვის შეიძლება იყოს რაღაცა ამ სიმართლის სხვადასხვაგვარი ინტერპრეტირების და დამახინჯების მცდელობა. ახლა ამას ჩვენ ვერასოდეს ჩვენ კი არა ვერავინ ვერასოდეს ვერ დააღწევს ალბათ თავს ვიდრე მეორედ მოსვლამდე, როდესაც ყველაფერს თავის სახელი დაერქმევა. მაგრამ რა თქმა უნდა, მთავარი არის ის სიჯანსაღი, რომლითაც უნდა ხდებოდეს შეფასება ამ ურთიერთობების. დღეს იქნება თუ კიდევ 100 წლის მერე აუცილებელია, რომ ყოველ ჩვენგანს გქონდეს გააზრებული თუ რა არის ეს თავისუფლება. და ჯვარიგვწერია, ბევრი ამბობს, რომ აი დიდი რამე თუ თავისუფლები ვართ, აი ჯვარიგვწერია არ ვიყოთ ერთ წუთს, აი წარმოვიდგინოთ, ნუ მტრისას. რეალურად მტრისას რატომ არ უნდა ვიყოთ თავისუფლები, რატომ უნდა დავიზაროთ, რომ ჩვენი თავი ჩვენადვე გვეყუდნეს. ცარიელი მშვიდობა საფლავშიც გვეყოფა, ხო როგორც ცარიელი მშვიდობა, ნუ საფლავშიც გვეყოფა, ღმერთმა იცის იქ კიდე მშვიდობა იქნება თუ რა იქნება ნამდვილად. ამიტომაც რა არის მთავარია პრიორიტეტები განისაზღვროს, რა არის მთავარი, რის გარეშეც ის სხვა რაღაცები, რაც ჩვენ გვინდა რომ იყოს, შეიძლება ვეღარ არსებობდეს. მაგალითად, მე სულ ვამბობ ამას და ჩემთვის ეს არა ალბათ ჩემი აღმოჩენა, უბრალოდ ამას ვიმეორებ და მთელი გულით ვეთანხმები, იმიტომ რომ ძალიან ხშირად დღეს ესეთი მოდური ტენდენციაა, რომ აი მხოლოდ ჩემი თავის წინაშე ვარ პასუხისმგებელი, მე მხოლოდ აი ჩემ თავს ვეკუთვნი, ჩემი საქმე, რა თქმა უნდა, ყველას უნდა გქონდეს თავის პირადი სივრცე, პირადი დრო, პირადი რაღაც ტერიტორია, მოდი ესე დავარქვათ, ამ ცხოვრებაში, მორალური თუ ფიზიკური, მაგრამ დავფიქრდეთ, საიდან გვაქვს ის უფლებები, რომლითაც ჩვენ ასე ხმალამოღებული პაექრობთ ხოლმე, არა? ვინ მოგცათ თუნდაც ის პასპორტი, რომლითაც ჩვენ საზღვრის გადაკვეთა შეგვიძლია, ანუ ეს მოგცა ამ ხალხმა, რომელსაც ჩვენ ვეკუთვნით რეალურად. ჩვენ არ ვეკუთვნით მხოლოდ საკუთარ თავს. ჩვენ ვეკუთვნით ჩვენ სამშობლოსაც, იმიტომ რომ ის გვეკუთვნის ჩვენ. აქედან გამომდინარე რაღაცა ვალდებულება, ის ვინ შენ გენდობა მის წინაშე, გინდა არ გინდა, გაქვს რაღაცა ვალდებულება და ჩვენი სამშობლო, მოდით ესე ვთქვათ, როგორც არა რაღაც ტრაფარეტული, არა რაღაც დეკლარირებული ცნება, არამედ სამშობლო, როგორც ჩვენი საერთო სამკვიდრო, გვეკუთვნის ჩვენ და აქედან გამომდინარე მის წინაშე გვაქვს გარკვეული ვალდებულებები და პასუხისმგებლობები და ეს პასუხისმგებლობები ხორციელდება იმ შემთხვევაში, როდესაც ვუფრთხილდებით და ვაფასებთ იმ ადამიანებს, ვინც ნამდვილად ღირსეულად ცხოვრობს, ვინც ნამდვილად იღწვის იმისთვის, რომ ამ ქვეყნის მოსახლეობა იყოს ღირსეული, არ იყოს გაჭირვებული და ასეთი ხალხის დაფასებით იქნება ხვალინდელი დღე, იქნება სწორი მოტივაციები და ვისაც რაღაც გამოუგონებია, ვისაც რაღაცა კარგი გზა გაუკეთებია, ვისაც ადამიანი გადაურჩენია ჯანმრთელობის მხრივ თუ ასე შემდეგ, იმ ექიმზე, იმ პედაგოგზე, იმ მშენებელზე, იმ თითოეულ ჩვენგანზე, იმ კერავზე თუ მზარეულზე დგას ეს ქვეყანა და არ არის არც ერთი სპეციალობა, თუნდაც თითქოს და ყურადღებას რომ არავინ არ აქცევს ეს დასუფთავების სამსახურის თანამშრომლები, რომლებიც ამშვენებენ ჩვენს თქვათ ქუჩებს და 1-2 დღე რო არ იმუშავონ, აბა ერთი როგორი გამოსასვლელი ვიქნებოდით გარეთ თითოეული ჩვენგანი დავფიქრდეთ. ამიტომ ყველა იმსახურებს თავის წილ პატივისცემას, ყველა სჭირდება თავის წილი მოფერება და სიყვარული და ასე იქნება ნამდვილად დღევანდელიც და ხვალინდელი დღეც. დიახ, მამართო, ჩვენი პატრიარქი თავის ქადაგებებში ხშირად იმეორებს ხოლმე, რომ ვიფიქროთ იმაზე, არა რას მოგცემს ჩვენი ქვეყანა, არამედ რას მივცემთ ჩვენ ქვეყანას და რითი ვემსახურებით. აი რაზეც თქვენ საუბრობდით, რომ აი თითოეული ადამიანი თავისი თქვათ პროფესიული მსახურებით თუ ასე შემდეგ ემსახურება ქვეყანას, უნდა ემსახურებოდეს, ანუ ამაში გამოიხატება ჩვენი პასუხისმგებლობა. არის კიდევ აი არიან ადამიანთა თქვათ კატეგორია თუ ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ აი ერთი სიცოცხლე მაქვს და რაღა მაინც და მაინც აქ დავიბადე აი ამ ქვეყანაში, ხო შეიძლებოდა სადმე თქვათ ევროპის რომელიმე ქვეყანაში დავბადებულიყავი და ან თუ დაიბადა, გამოსავალს ეძებს როგორ წავიდეს, თქვათ, ესეც არის. დიახ, ნამდვილად არიან ჩვენს ირგვლივ ასეთი ადამიანები, რომლებიც წუწუნებენ იმაზე, რომ აი მაინც საქართველოში გაჩნდნენ და ნუ ბევრი პრობლემა აქვს ჩვენს ქვეყანას დღეს ეს ვიცით და ბოლო 30 წლის განმავლობაში მიუხედავად იმისა, რომ თქვათ რაღაც გარდატეხები იყო პოლიტიკური და უკვე დამოუკიდებლები ვართ 26 წელია, ხო არ მეშლება? მეტი, მაინც არის, ნუ ტერიტორიული მთლიანობა, თქვათ უპირველესი და კიდევ სხვადასხვა სოციალური თუ ეკონომიკური. აი ამ ადამიანებს რას ეტყვით თქვენ როგორც მოწყვარი? ასე ერთიანად ძალიან ძნელია ყველას ერთად რაღაცა საერთო უთხრა, თუმცა ალბათ სწორი გამოჩენა ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ
არ ჩანს უბრალოდ ის ხალხი, იმიტომ რომ ამას თავისი მორიდება ახლავს, თავისი რაღაც ტენდენციები, კომპლექსები ყოველთვის მძლავრობენ ხოლმე და არ წარმოაჩენენ ხოლმე ხშირად იმ ადამიანებს, რომლებიც ნატრობენ პირიქით. უკვე წასულები როგორ ნატრობენ, რომ უკან დაბრუნდნენ და იშვიათად ჩანს ეს ხალხი, რომლებიც ეძახიან, რომ ამას დიდი შეცდომა არ დამიშვია, ვიდრე სამშობლოდან წამოსვლა იყო. და გასაგები მიზეზების გამო ამ ხალხის გაშუქება, ამ ხალხის გამოჩენა ძალიან ძნელია. იმიტომ რომ ტექნიკურად სადღაც უნდა იპოვო და თვითონაც უნდა მოყვეს ეს ყველაფერი, ყველა უფრთხილდება იმ თავის შინაურ შეიძლება რომლებიც აქ დატოვა, რომ აი მათ რომ ეს მოვასმეინო, კიდევ უფრო გული მოუკვდებათ იმ თავის ოჯახის წევრებს და ასე შემდეგ. რას ვეტყოდი ახლა გასაგებია ვიღაცამ შეიძლება მთელი ცხოვრება და ღირსება გადაარჩინა, კვალი გაისტუმრა თუ სახლკარი შეინარჩუნა ამითი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ადამიანმა ის უნდა დაკარგოს, რაც ნამდვილად მისია. იმიტომ რომ არის სამშობლო, რომელსაც არ ირჩევ მე სულ ისე სახელმძღვანელოდ შეიძლება ჩაითვალოს ქრესტომათიური ფრაზა ალბათ ბატონი ოტია იოსელიანი რომ ძალიან ხშირად იმეორებდა ხოლმე რომ გაგონილა რომ ქალს ბავშვი წაართვა და სხვა ქალს მისცე, იმიტომ რომ იმ ქალს უფრო მეტი რძე აქვს, ან უფრო ლამაზია, ხო? ლამაზი არისო? ამიტომ დედას შეიძლება ცოტა რძე ქონდეს, ან რძე საერთოდ არ ქონდეს, არ იყოს თქვა სხვაზე ლამაზი, მაგრამ ისაა დედა, მურჩა გათავდა. ასევეა ჩვენი სამშობლოც, ჯერ ერთი არავისზე ნაკლები ლამაზი არ არის და არავისზე ნაკლები არც ერთი სიკეთე არ აქვს და მეორეც როგორიც არ უნდა იყოს, ესაა ჩვენი ქვეყანა. და გაცილებით ჩვენზე პატარა და ჩვენზე ღარიბი და ჩვენზე მოუწესრიგებელი ქვეყნები და ხალხები ახერხებენ, რომ იცხოვრონ ძალიან დალაგებულად და საკუთარი ესე ვთქვათ ღირსების განცდით. ამიტომაც როგორღაც უნდა ყველამ მოვახერხოთ, რომ ერთმანეთს ხელი შეუწყოთ. პირველ რიგში ისაა ძვირფასი ქვეყანაში, რაც ფულით არ იყიდება. ესაა ადამიანური ურთიერთობები. ამიტომაც პირველ რიგში აქ უნდა მოვახერხოთ აი ეს. და სწორედ ამ ადამიანურ ურთიერთობებს შენატრიან თქვენი მეგობარი უცხოელები. ეს სხვათა შორის ახალი დაბრუნებული ვარ უცხოეთიდან და იქ მეუბნებოდნენ რომ აქ რა გინდა თქვენ ისეთი მაგარი ქვეყანა გაქვთ და აქ რატომ ხარ ჩამოსულიო და საზიყავი ისიც უთხარი მაყურებელი. საბერძნეთში ვიყავი, საბერძნეთიც და საქართველოც უძველეს ცივილიზაციათა სამეულში არის შესული ესეც ის მაყურებელი. კიდევ ერთ საკითხს რო შევეხოთ, აი თქვა თქვენ თქვით რომ შიდა თუ გარე ძალები ხშირად რაღაცა აი ამკვიდრებენ ისეთ აზრს ან ავითარებენ, რაც შეიძლება სახელმწიფოს განვითარების პროცესს აფერხებდეს. აი რამდენად მნიშვნელოვანია ვთქვათ გააზრება იმისა, რომ თითოეულ ჩვენგანს, ანუ თქვენ ხედავთ თუ არა აი ამგვარი დამოკიდებულების დეფიციტს, რომ თითოეულ ჩვენგანს შეუძლია რეალურად მართლაც რაღაც შეცვალოს, თუნდაც ჩვენს ირგვლივ, მაგრამ ჯერ ამისთვის საჭიროა ბუნებრივია რომ ჯერ შენში შეცვალო რაღაც. აი ამასთან დაკავშირებით რა სიტყოდით და რამდენად დიდი როლი აქვს ამ შემთხვევაში განათლებას. განათლებასთან ერთად პასუხისმგებლობას. და რამდენად უფრო ვთქვათ დადებით შედეგს მოიტანს ეს ყველაფერი. ანუ გააზრება იმისა, რომ თითოეულ ჩვენგანს შეუძლია მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანოს ამ ქვეყნის სწორად განვითარებაში და არ იყოს ესეთი განწყობები, რომ ჩვენ მაინც ვერაფერს ვერ შევძლოთ ახლა, როგორ შეეჯახები აი ამ სისტემას, ვერ გამოვასწორებ ამ ყველაფერს და ჯობია რომ გავიქცე, თქვათ. და როგორც ელისაბედმა თქვა, ერთხელ მოცემული სიცოცხლე რაღაცა აქ გავატარო, წავალ და სხვაგან ვიცხოვრებ და ელემენტარულად და რაღაც სტუმრად გავატაროთ მაშინ ესეც ნორმალურად. რაღაც სტუმრად გავატაროთ ის ერთხელ მოცემული სიცოცხლე, მოდი ესეც ვთქვათ და ფაქტობრივად თქვენ იმას მიუბრუნდით, საიდანაც საუბარი დავიწყეთ, ჩემო გიორგი, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი არის განათლებული, მე ამაზე ვსაუბრობდი ზუსტად, რომ ძალიან ხშირად ხდება სწორედ სრულ გმირებით, სრულ პრიორიტეტებით იმ ნამდვილი გმირებისა და ნამდვილი პრიორიტეტების ჩანაცვლება და ეს იწვევს მე უკვე ადამიანებში გაორებას, გაღიზიანებას, გაბრაზებას და აი ერთობის მოშლას, როდესაც იცი აგერ ნამდვილი, ასე ვთქვათ, მშრომელი, თავდახრილი, თავთავივით თავდახრილი ვინ არის მართლა და ვინ აკეთებს რეალურად საქმეს და ამ დროს როგორ შეიძლება უჭირდეს თვალში გეჩეჩება ფშუტე თავთავი, რომელიც ყოველთვის გამართულია და ჩანს. ხო, ამიტომაც ჩვენ ზუსტად უნდა ვისწავლოთ ალბათ ამისი აღმოჩენა, ჩვენ იმას ვერ ვიტყვით, რომ ყველაფერი იდეალურად ვიცით. ძალიან ბევრი რამ ვიცით, შეიძლება სხვაზე მეტი, სხვაზე უკეთესი, მაგრამ ყველაფერი არ ჩვენ ვიცით და არც არავინ და განვითარება არ დასრულებულა იმითი, რომ სხვაზე ბევრი რამ მოვასწარეთ ჩვენი ისტორიის განმავლობაში.
ამიტომაც ჩვენ კიდევ უნდა ვიმეცადინოთ, კიდევ უნდა დავხვეწოთ რაღაცეები, ურთიერთობა. აი, რასაც თუნდაც ელისაბედი ამბობდა ადამიანები რომ მიდიან ქვეყნიდან. აი, რამდენი ადამიანი ალბათ არ წავიდოდა ქვეყნიდან, უბრალოდ რომ მისთვის ვალი დაებრუნებინათ დროზე. და დღეს როგორ მოდურია, ვთქვათ, მე როგორც მოძღვარს, რამდენი ადამიანისგან მომისმენია ეს და რამდენი ადამიანთან აი მთელი ეს ვთქვათ დაპირისპირება თუ შეიძლება დავარქვათ მქონია, რომ ესე არ უნდა აზროვნებდე, ესე არ უნდა ფიქრობდე, რომ აი ვიღაცისგან მე ფული ვისესხე, მაგრამ ის გამოდგა ესეთი და ესეთი ცუდი ადამიანი, მან ესეთი ცუდი რაღაცა ჩაიდინა ჩემთან მიმართებაში და ამიტომაც კი შემიძლია ვთქვათ დაუბრუნო მას ვალი, მაგრამ აი ის ამას არ იმსახურებს და არ დაუბრუნებს. ჩვენი ვალი უნდა მოვიხადოთ ყველამ. და ვის რა როგორ შეერგება ღვთისაგან ეს უკვე ღმერთმა იცის და თავად ამ ადამიანმა და მისმა პატიოსნებამ. ამიტომაც მე პირადად უამრავი ადამიანი ვიცი, რომელიც არ დარჩებოდა უსახლკარო, არ მოუწევდა ქვეყნიდან წასვლა, უბრალოდ მისთვის ის რომ მიეცათ, რასაც ის იმსახურებდა. ეს ეხება არა მარტო ვალის დაბრუნებას, არამედ ვალი მხოლოდ ფინანსური არ არსებობს. ვალია ის რომ ნიჭიერი ადამიანი სამსახურში უნდა დაწინაურდეს. ვალია ის რომ წარჩინებულ ადამიანს ხელი უნდა მოემართოს სწავლაში და იმას ვისაც სიბეჯითი არაკლია და ნიჭი არაკლია. პროფესიონალი უნდა ვალია ის რომ საქმეს, რასაც ხშირად ვერ ხედავთ. პროფესიონალს უნდა მიეცეს ასე ვთქვათ უფრო ფართო ასპარეზი და ვალია ისიც სხვა შორის იმ ნიჭიერი ადამიანებს თავისი ცალკე პრობლემები აქვთ ხოლმე, რომ ყველა ძალიან ისეთ ცდილობს ინდივიდუალისტი და განუმეორებელი იყოს, ამას თითქოს დრო ითხოვს, რომ აი ყველა აუცილებლად განსხვავებულები ისედაც ვართ ხალხო. აი ეშმაკმა 60-ში ადამიანს რაც უთხრა რომ შეჭამეთ ეს ناقოფი და იქნებით როგორც ღმერთები. ანუ იმითი ევაჭრებოდა რაც უკვე ქონდა ადამიანს მიცემული ღმერთისაგან. ადამიანი უკვე იყო ღვთისხატად და მსგავსად გაჩენილი. ამიტომაც დღესაც ეს არის ის ცრუ ტენდენცია, რითაც აი უნდა იყო გამორჩეული და უკვე ვართ გამორჩეულები ხალხო. იმას ვამტკიცებთ, რაც სამტკიცებელი არ გვაქვს. იმაში ვხარჯავთ დროს და ენერგიას, რაც არავის არ აქვს სამტკიცებელი. ეს არის ისედაც განსხვავებულები ვართ. არც ერთი არ გვავართ ერთმანეთს მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ძველი ნაცნობებიც ვიყოთ, ახლობლებიც ვიყოთ, ნათესავებიც ვიყოთ და ერთი პროფესიისაც ვიყოთ თუ ერთ წრეში გაზრდილებიც ვიყოთ და ასე შემდეგ. ეს არაფერს არ ცვლის. არ გვაქვს ეს სამტკიცებელი. რაც ვართ, ის უნდა ვიყოთ და გავაკეთოთ რაც შეიძლება მეტი საქმე და ჩვენი დრო, ენერგია და მართლა ერთხელმოცემული სიცოცხლე არ უნდა შევალიოთ ფუჭ რაღაცეებს და თავიდანვე დავფიქრდეთ, თუ კარგად არ ვიცით, არ თქვათ, არ გავაკეთოთ და დავაცადოთ იმას, ვინც საქმე უკეთესად იცის ნამდვილად. მამარჯილ, იქიდან გამომდინარე, რომ ხშირად ჩვენ ვაკეთებთ მატერიალურზე აქცენტს და მატერიალურიდან გამომდინარე, თქვათ, შეიძლება ვემსახუროთ სხვა ქვეყანას და არა ჩვენს ქვეყანას, ასე ხდება ხოლმე. ხედავთ თუ არა ეროვნული ცნობიერების დეფიციტს და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ მომავალ თაობაში, რომლებიც უკვე დამოუკიდებელ ქვეყანაში დაიბადნენ და ალბათ ჩვენ გვაჯობებენ, ხო, როდესაც გაიზრდებიან, რომ აი ეროვნული სულისკვეთება უფრო გაღვივდეს. ინებოს ღმერთმა რომ ნამდვილად ყველაფერ კარგში გვაჯობონ, ზოგადად ჯობნა არაფრის მოცემი არ არის თუ კარგში არ გვაჯობეს. მატერიალური რა არის, ეცეთ ალბათ სწორად უნდა შეფასდეს ესეც. იმ მატერიალურს ზოგს გონია და ესეც ძალიან მცდარად ვრცელდება ეს ტენდენცია და სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანი ამას აი რეგულარულად ახმოვანებს პირდაპირ ეთერში, შეხვედრებზე, ლექციებზე, რომ თითქოს ეკლესიურობა, თითქოს მამულიშვილობა გულისხმობს აუცილებლად გაჭირვებას, აუცილებლად დისიდენტობას, აუცილებლად დევნულობას, აუცილებლად ყველაფრის უქონელობას. ეს რაღაცა ცალკე მაქსიმალიზმია შეიძლება, როდესაც ადამიანი ყველაფერზე მაღლა დადგა უკვე. მაგრამ რეალურად ადამიანს აი ილია მართალი ეს საოცარი პიროვნება ამბობს ასეთ სიტყვებს: სამი ღვთაებრივი საუნჯე დაგვრჩა წინაპართაგან, ხო, მამული ენას არწმუნოებ. ილია მართალი არ ამბობს რომ მეტი არაფერი არ გქონდა. ის ამბობს რომ ეს დაგვრჩა, ეს არის ის მინიმუმი, რომელსაც აღარაფერი არ უნდა მოაკლდეს მამულს, ენას და სარწმუნოებას და ამას უნდა დაემატოს პირიქით თუ რაღაცა შეიძლება დაემატოს. იგივე ის ფინანსური რესურსი აუცილებელია ხალხისათვის, რომ მათ შეძლონ ბოლო-ბოლო დასახლება უნდა შეძლოს ადამიანმა, სახლკარის ქონა შეძლოს, შვილის გარდა შეძლოს, ოჯახის რჩენა უნდა შეძლოს და ეს უნდა მოხერხდეს სწორედ იმით, რომ სწორად დაიგენ ქვეყანაც, აი როგორც ოჯახს აქვს თავისი ბიუჯეტი და თავისი პრიორიტეტები, სახლი გავარემონტოთ თუ მანქანა ვიყიდოთ, დასასვენებლად წავიდეთ თუ
რაღაცა სხვა რაღაც გავაკეთოთ. პატრიარქიას ხშირად გვახსენებს სიღატაკეს არ შევეკუთვნით. ქვეყანასაც უნდა კონდეს, რა თქმა უნდა, ესეთი რაღაც საერთო განცდა და ჩვენ სამოქალაქო საზოგადოება უნდა ვიყოთ შეძლების დაგვარად აქტიურად ჩართული, არა მხოლოდ არჩევნების დროს, არამედ მთლიანად მთელი ჩვენი ცხოვრების და ჩვენი ქვეყნის ცხოვრების განმავლობაში, ჩართული ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში და განსაზღვრავდეთ ხოლმე თვითმმართველობის საშუალებით, თქვათ, რა პრიორიტეტები გვაქვს, რა გენერალური პრიორიტეტები გვაქვს, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანური თუ ფინანსური რესურსი შენარჩუნდეს ქვეყანაში, რაც შეიძლება მეტი სწორი ღირებულება შენარჩუნდეს და გაიფილტროს, იმიტომ რომ ტალახიანი მხოლოდ ფეხი არ არსებობს, რომელთაც შეიძლება შეხვიდე და ოთახი დასვარო. ტალახიანი არსებობს განწყობა, ტალახიანი არსებობს სული და გული და დამოკიდებულებაც, როცა ადამიანი შეიძლება შემოვიდეს, ასე ვთქვათ, სუფთა ოთახში და მოსპოს და ესეთი გაასაზღვროს ყველა და ყველა. და სახელმწიფოც უნდა აკეთებდეს მაქსიმალურს, რომ ფილტრაცია უნდა ხდებოდეს იმისა, რა არის მისაღები, რა არ არის მისაღები და იმავდროულად უკიდურესი გაჭირვების გამო, რომ ადამიანები ოჯახებს აკეთოს. ქვეყანა არ უნდა დაიცალოს რესურსებისგან. ერთი არაზე ვსაუბრობთ, აბსოლუტურად გასაგებია თქვენ რაზეც საუბრობთ, ახლა შეიძლება ტელემაყურებელსაც რაღაც გარკვეული შეკითხვები დამატებით უჩნდება, იმიტომ რომ გვესმის რაზეც ვსაუბრობთ, მაგრამ რეალობა არის მეორე. კარგია იცხოვრო შენ ქვეყანაში, შენი რესურსი, შენი ნიჭი, შენი პოტენციალი მოახმარო შენი ქვეყნის განვითარებას, მაგრამ ჩვენ ვხედავთ უამრავ ადამიანს გასულს ამ ქვეყნიდან, რომელიც თავის ნიჭს რომ ახმარდეს ამ ქვეყანას, გაცილებით წინ ვიქნებოდით ახლა ალბათ. სამწუხაროა ეს რეალობა და სამწუხაროა ის რეალობა, რომ გარდა ახალგაზრდებისა, ჩვენი მშობლების თაობაც და უმეტესობა, განსაკუთრებით ქალები, სწორედ იმის გამო, რომ თავიანთ ოჯახებს ლუკმაპური შეუნარჩუნონ, გასულები არიან ამ ქვეყნიდან. ეს სამწუხარო რეალობაა და უნდა შეიცვალოს. უნდა შეიცვალოს აუცილებლად, თუმცა ამ შემთხვევაში თუ ქალები არიან, მის წინათაობა მამაკაცები იყვნენ და მოხერხდა, რომ ოჯახები ისევ გამთელებულიყო და ცხოვრება გაგრძელებულიყო. ახლაც უნდა გაგრძელდეს, თუ მაინდა-მაინც მოხერხდეს სათვისტომო კულტურის შექმნა და ყველაფერი კარგად იქნება. ძალიან დიდი მადლობა მამა არჩილ, შევახსენოთ მაყურებელს, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო კუკიაზე მდებარე წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი არჩილ ხაჩიძე. 9 საათი მოახლოვდა, ერთად მოვისმინოთ 7 დღის ლოცვა და ძალიან საინტერესო თემებით არაერთ სტუმართან ერთად განვაგრძობთ გადაცემას, რამდენიმე წუთში დაგველოდებით. ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვით არცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეთ ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა. და ნუ შემივანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოება ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოება ჩემი მე უწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე.
მას ხო რომე უსუბითა და განწმინდე მე განბანო მე და უფროს თოვლისა განსპეტაკნე მას მინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაინ ჩემნი ახოცე გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულით ამთავრობისათა დამამტკიცე მე ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა უფალო ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა რამე თუ უკეთუნცა გენება მსხვერპლი შემცა მეწირა არამედ საკვერთხი არ აგთნდეს მსხვერპლი ღმრთისა არს სული შემოსრული გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა უფალო დიდება შენ და ღმერთო გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო უფალო დიდება შენ და ღმერთო გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო უფალო დიდება შენ და ღმერთო გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო დაბრუნდით პირდაპირ ეთერში მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდით და გვიყურებთ. გრძელდება გადაცემა გუშინ 26 მაისს საქართველოს ეროვნული გმირის მერაბ კოსტავას დაბადების დღე იყო, ის 80 წლის გახდებოდა. მერაბ კოსტავას ბიოგრაფიის შესახებ ბიოგრაფიაზე მუშაობა დაასრულა ისტორიკოსმა კონსტანტინე გამსახურდიამ, ნაშრომი მალე წიგნად გამოიცემა. ისტორიკოსი კონსტანტინე გამსახურდია დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია. მოგესალმებით ბატონო კონსტანტინე, დიდი მადლობა რომ მოგწანდით. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. გილოცავთ გუშინდელ დღეს. დიდი მადლობა, ასევე გილოცავთ თქვენს და გულოცავთ სრულიად საქართველოს. მადლობა. სიმბოლურია, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს არის დაბადებული საქართველოს ეროვნული გმირი მერაბ კოსტავა, რომლის გახსენებაც გვინდა ჩვენ დღეს და რომლის ბიოგრაფიაზე მუშაობაც, როგორც აღნიშნე, უკვე დაასრულეთ. საინტერესოა, როდის გამოიცემა ნაშრომი წიგნად და ასევე საინტერესოა ისიც, თუ რას შეიტყობს მკითხველი მერაბ კოსტავას შესახებ ახალს თქვენი ნაშრომიდან. ნაშრომი ცალკე წიგნად გამოიცემა ამა წლის შემოდგომაზე, სავარაუდოდ სექტემბრის მიწურულს ოქტომბრის დასაწყისში მას გამოსცემს საქართველოს მუზეუმთა გაერთიანება. ეს არის სერია გამოჩენილ ადამიანთა და მოღვაწეთა ბიოგრაფიებისა, რომელიც უკვე
ეგზემპლარი დაიბეჭდა, ორი ესე ვთქვათ, წიგნი დაიბეჭდა, ორი წიგნი. ეს არის ექვთიმე თაყაიშვილზე, ეს არის ზაქარია ფალიაშვილზე, მერაბ კოსტავა მოყვება მათ. ეს იქნება მესამე წიგნი არის ეს წიგნები რაც გამოცემულია. არის ძალიან კარგად მაღალ პოლიგრაფიულ დონეზე შესრულებული, არის კარგად დასურათებული, არის დოკუმენტები, ფაქსიმილეები და რა თქმა უნდა მდიდარი ფოტომასალა ასევე იქნება მერაბ კოსტავას შემთხვევაშიც, მერაბ კოსტავაზე დაწერილი ასე ვთქვათ წიგნი. იცით, აქამდე იყო მცდელობები, რა თქმა უნდა, დაეწერათ მერაბ კოსტავას ბიოგრაფია, თუმცა გარკვეული სიძნელეები იყო ამ მიმართულებით, რაც ხელს უშლიდა. რა თქმა უნდა, ხა ყველაფერი, რა თქმა უნდა, არქივო მასივები, ბევრი რამ იყო არქივში, ბევრი რამ მუზეუმსაც არ ქონდა. შემდეგ უკვე თანდათან მუზეუმმა ანაზღაურა ეს, ასე ვთქვათ, ჩავარდნა და ამჟამად უკვე ასე თუ ისე გარკვეული შესაძლებლობა გაჩნდა, რომ აი რაღაც მთლიანად გადაგვეხედა ამ მასალისთვის დაწყებული მისი დაბადებიდან გარდაცვალებამდე. და ამ სახის პირველი გამოცემა იქნება ასეთი პირველი გამოცემა იქნება, ეს მართალია ახლა არ იქნება რაღაც უსაშველოდ დიდი, ნამდვილად არ არის ეს, მაგრამ თუმცა ინფორმაციის თვალსაზრისით ძალიან ტევადი იქნება, დიახ. ფოტომასალით როგორ რა თქმა უნდა ფოტომასალა, დოკუმენტები იქნება, ფოტომასალა იქნება ფაქსიმილეები. მოხლა მერაბ კოსტავას ცხოვრება, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო არის, ბევრი თვალსაზრისით, ეს არის საქართველოს სახელმწიფოებრიობისთვის ბრძოლა. იმიტომ რომ აი მოდით ეს ბოლოდან დავიწყებ, დასკვნა ესეთია, რომ არა მერაბ კოსტავა, რომ არა მისი, ასე ვთქვათ, მოქალაქეობა, საოცარი მოქალაქეობა არ იქნებოდა ის ეროვნული მოძრაობა, რომელშიც ჩართული იყო ჩვენი მოსახლეობის ძალიან მნიშვნელოვანი ანგარიშგასაწევი ნაწილი. ეს ფაქტია. და რა თქმა უნდა, რომ ასეთი მოძრაობა არა, ეს უკვე რა თქმა უნდა ძალიან ბევრ პროცესს საბჭოთა კავშირში, ყოფილ საბჭოთა კავშირში არ მისცემდა, ასე ვთქვათ, სტიმულს. და საბოლოოდ ყველაფერი დასრულდა იმით, რომ და თუ საბჭოთა კავშირი არ დაიშლებოდა რეალურად, არა, და საბჭოთა კავშირის დაშლას ძალიან დიდი ბიძგი მისცა 9 აპრილმა. მერაბ კოსტავა ამ ღამესაც ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტია. რომ არა ეს ღამე, რომელმაც მართლა შექმნა ისტორიული ეპოქა და ისტორიული ეპოქა შექმნა არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელს აღმოსავლეთ ევროპაში და ყოფილ საბჭოეთის სივრცეში შეიძლება ითქვას. არ დაიშლებოდა საბჭოთა კავშირი და შესაბამისად თორემ ახლა ამაში დაინტერესებული, ესე ვთქვათ, ძალები, რა თქმა უნდა, დასავლეთში იყვნენ სხვა ძალებიც, რომლებიც შეიძლება არ იყვნენ დაინტერესებული საბჭოთა კავშირის დაშლაში იმდენად, სხვათა შორის და ეს ძალები ძალიან ანგარიშგასაწევი იყო და ბოლოს მაინც საბჭოთა კავშირი რო დაიშალა, ამას მოყვა უკვე საქართველოს სახელმწიფოებრიობის აღდგენა და ხორცი შეესხა მთელი თაობების ოცნებას, აი გუშინ ჩვენ ხედავდით ამ დღეს. ასე ვთქვათ, ქართული ემიგრაციის ხმაცისმო და იმ ქართული ემიგრაციისა, რომელმაც ეს იდეა 10 წლებში გამოატარა 1921 წლის 25 თებერვლის ოკუპაციის შემდეგ. მერაბ კოსტავას სიცოცხლეში 26 მაისის აღნიშვნა ხდებოდა მის პირადულ, ასე ვთქვათ, ატმოსფეროში, მერაბ იქ არ იყო, უკვე გადასახლებაში იყო, 10 წელიწადი მან გაატარა. აი ეს პერიოდი როგორ აღწერეთ, საინტერესოა და ვთქვათ, მე ვახწერე, რა თქმა უნდა, ბევრი რამ მოგონების საფუძველზე აღწერე, პრაქტიკულად შევეცადე, რომ არც ერთი არ გამომჩენოდა არც ერთი ის ადამიანი, რომელიც ჩართული იყო ამ პროცესებში. და 88 წელს დაბრუნდა, ხო ის? არა, უფრო ადრე დაბრუნდა, ის დაბრუნდა 87 წლის გაზაფხულზე, ის გამოვიდა, უკვე გადმოიყვანეს. ეს სხვათა შორის აღწერილია ამ წიგნში, როგორ მოხდა ეს ყველაფერი უშიშროების კომიტეტმა, როგორ მიავლინა თავისი თანამშრომელი იქ და გენერალი ინაური როგორ ეკამათა, ფაქტობრივად შეეკამათა საკავშირო უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილეს გენერალ ფილიპ ბობკოვს, რომელსაც არ უნდოდა რომ მერაბი გადმოეყვანათ ქსნის კოლონიაში, საიდანაც მოხდა შემდეგ მისი განთავისუფლება და იქ ძალიან საინტერესო მომენტია. ეს კაცი ამბობს, რომ გვარად ნარიმანიძე, რომ ჩვენ შევთანხმდით, რომ ის არაფერს, ასე ვთქვათ, არ გააკრიტიკებს, მკაცრად არ გააკრიტიკებს საბჭოთა ხელისუფლებას, რომ არ ექნება ადგილი თავდასხმებს არსებულ წყობაზე, შევთანხმდით, მაგრამ არც ერთს არ გვჯეროდაო, რომ ეს ასე მოხდებაო, არც მე მჯეროდა და არც მერაბს არ ჯეროდაო.
თუმცა მაინც მოხდა. დიახ, რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე დაიწყო ესეთი საკმაოდ რადიკალური აქციები გარკვეული დროის შემდეგ, იმიტომ რომ ამ ყველაფერთან შეგუება ეს შეუძლებელი იყო. თუმცა ჩვენ ისეთი დროები გამოვიარეთ, რომ შეიძლება ის საბჭოთა ხელისუფლება გარკვეული თვალსაზრისით ის უფრო მოწესრიგებულიც კი ჩანდეს. ისეთი პერიოდები გამოვიარეთ. ბატონ კონსტანტინე, ყველა საუბრობს, ვინც მერაბს იცნობდა მის გამორჩეულ პიროვნულ თვისებებზე, მის გამორჩეულობაზე, ზოგადად თავმდაბლობაზე, ნიჭიერებაზე მრავალ მხრივ და ასე შემდეგ. თქვენ მას როგორ გაიხსენებთ? ერთ-ერთი ადამიანი ხართ, ვინც ახლოს იცნობდით მერაბ კოსტავის? დიახ, მე მას გავიხსენებ როგორც ადამიანს, რომლის მთელი არსება გასაოცარ სუბსტანციურობას ავლენდა. ხა სუბსტანციურობის მიღმა მე ვგულისხმობ იმას, რომ მასთან სიტყვა და საქმე იყო ერთი. ანუ ეს უდიდესი ქრისტიანული ეთიკა, რომელსაც იგი ატარებდა პირდაპირ თითქოს აი იქვე იყო, იცით, აი როდესაც მას ესაუბრებოდით, გრძნობდი ამ ყველაფერს, რომ ამის მიღმა დგას უდიდესი ღვაწლი, უდიდესი მოქალაქეობა ამ ადამიანისა, უდიდესი ქრისტიანობა, რა თქმა უნდა, მისი და კაცმოყარეობა და უდიდესი პატრიოტიზმი. აი ეს ყველაფერი არ იყო აბსტრაქცია მასთან, ეს იყო რეალური. სრულიად რეალური იყო მის გამოსვლებში, მის საუბარში, როგორც მან იცოდა ეს სპეციფიკური საუბარი ჰქონდა, დიახ, მეგობრებო, გესმის, აი ხშირად ამბობდა ამ სიტყვას გესმის. და ეს რაღაცა მთლიანობა იყო, ხო, ვთქვათ, როგორი ადამიანიც ის იყო, როგორი ხმის ტემბრი, ახლა წყურში მაქვს, როდესაც იგი საუბრობდა. ან მე მოსმენილი მაქვს, მაგალითად, როგორ მღეროდა იგი ქართულ სიმღერას, ქართულ საგალობლებს, ძალიან ბევრი რამ აქვს დაწერილი აქვს, დიახ, ბევრი რამ აქვს დაწერილი ქართულ საგალობლებს, ბევრი რამ აქვს გაკეთებული, რომ 60-იანი წლების შუახანებში და ცოტა მოგვიანებით ქართული საგალობლის კულტურა დამკვიდრებულიყო და წინ წამოწეულიყო, თქვენ იცით რომ იგი მუსიკათმცოდნე იყო. ნუ შემდეგ რა თქმა უნდა ეს არის უკვე ჩართვა. რა თქმა უნდა მისი პოეზია, შემდეგ უკვე ჩართვა, ასე ვთქვათ, ის დისიდენტურ სამართალ, უფლებადამცველურ მოძრაობაში, ეს უფლებადამცველური მოძრაობა მთელ საბჭოთა კავშირში იყო გავრცელებული. მერაბ კოსტავა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფიგურა იყო ზვიად გამსახურდიასთან ერთად. ზვიადი და მერაბი იყვნენ ამ მოძრაობის ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი წარმომადგენლები საკავშირო მასშტაბით. მოძრაობას რა თქმა უნდა ყავდა თავისი ლიდერები, ესენი იყვნენ პირველი სკოლის მწერალი ალექსანდრე სოლჟენიცინი, ეს იყო აკადემიკოსი ანდრია სახაროვი და სხვები. მათ ჩაარსეს 1994 წელს ადამიანის უფლებათა დაცვის საინიციატივო ჯგუფი, შემდეგ უკვე დაარსეს ჰელსინკის ჯგუფი, მონაწილეობდნენ საერთაშორისო ამნისტიის კომიტეტის დაფუძნებაში საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე, შემდეგ უკვე მერაბ კოსტავა ორჯერ წარადგინეს ნობელის პრემიაზე, რა თქმა უნდა, მეორე ნობელის პრემიის წარდგენას მოყვა მისი პიროვნული ტრაგედია მის ვაჟთან ირაკლი კოსტავასთან დაკავშირებით, რომელიც ჩამოხრჩვალი იპოვეს. ნუ სავარაუდოდ გამოსარიცხი არ არის, რა თქმა უნდა, რომ ეს იყო თვითმკვლელობაც, თუმცა ბოლომდე არ ვიცით რა არის, ნუ რაღაცა კითხვები არსებობს, რა თქმა უნდა, საჩამოკე, ასე ვთქვათ, სიკვდილი ასფიქსიით. ნუ აი ესეთი რაღაცეები დიახ. კეთილი. ბატონ კონსტანტინე, აი ჩვენ საუბრობთ მერაბ კოსტავაზე, წიგნის შინაარსობრივ მხარეს და მას კიდევ მიუბრუნდებით, თუმცა აი გუშინ აღნიშნეთ და ვიზაიმეთ 26 მაისი, ჩვენ გვესმოდა ეს ფრაზა მუდმივად გვხვდებოდა ეს დღე ჩვენია. აი თქვენი შეფასება საინტერესოა, ეს მოზღვარსაც ვკითხეთ. რამდენად არის ეს დღე ჩვენი, ანუ რას გულისხმობ? რამდენად ვიაზრებთ იმას, თუ რაოდენ დიდი მონაპოვარია ეს ნებისმიერი ქვეყნისთვის, მით უფრო ჩვენისთანა ქვეყნისთვის და თუ კი ასე არ არის, თქვათ, აი რა გვაკლია იმისთვის, რომ ჩვენ სწორად ვიაზრებდეთ ამას და ვიცოდეთ ფასი ამ ყველაფრისა, ვატარებდეთ ამას ჩვენში და ყოველ წუთს ვცდილობდეთ ამის მოფრთხილებას და ამის დაცვას, რასაც სამშობლოს თავისუფლება ჰქვია. ჩვენ გვაკლია ალბათ პასუხისმგებლობის გრძნობა და რა თქმა უნდა გარკვეული სახელმწიფოებრივი კულტურა, რომელიც მიუხედავად 20 წელიწლისა ჯერ კიდევ ვერ დამკვიდრდა და ამას რა თქმა უნდა
გარკვეულმა სპეციფიკურმა განვითარებამ ხელი შეუწყო, ეს იყო უახლეს ისტორიაში, გულისხმობ გარკვეული კატაკლიზმები და ამ ყველაფრის უკან, რა თქმა უნდა, იდგა ჯგუფების, ასე ვთქვათ, ეგოიზმები. ჯგუფურმა ეგოიზმებმა წალეკა ჩვენი რაც საერთოდ ნახეთ საუბედუროთ. ჯგუფურმა ეგოიზმებმა დიახ, ზუსტად აქამდე მოიყვანა საქმე. ეს ხარ კოლექტიური, ოღონდ მცირე ჯგუფების ეგოიზმები, რომლებიც ხშირად მოდიოდნენ, იყო შემთხვევები, როდესაც ისინი ხელისუფლებას ხელში იგდებდნენ და ახლაც იგივეს ხედავ ჩვენ ზოგადად. ეს არ გვინდა, ეს ჯგუფური ეგოიზმები და იყოს გაცნობიერება ეროვნული ინტერესების, საერთო იდეა. რა თქმა უნდა, საერთო იდეა უნდა იყოს გაცნობიერება ეროვნული ინტერესების, ჩვენ ძალიან ბევრი რამ შეგვიძლია ვისწავლოთ. ჩვენი უშუალო მეზობლებისგან როგორ არის იქ, მაგალითად ჩვენ შეგვიძლია ვისწავლოთ ისრაელისგან, შეგვიძლია ვისწავლოთ ევროპული ქვეყნებისგან. თუ გვინდა ვისწავლოთ. რა თქმა უნდა, თუ საერთოდ გვინდა სწავლა და ბოლოს და ბოლოს გვინდა რომ შემდგარი სახელმწიფოებრიობა გქონდეს. სხვანაირად არ გამოვა ეს. ეს უნდა იყოს ზოგადად ადამიანურ, ასე ვთქვათ, იცით როგორ რამეზე, რა თქმა უნდა ადამიანურ ნებაზე უნდა იყოს დამოკიდებული, რომ თუ კი საჭიროა, მან თავისი პიროვნული უნდა გადადოს გვერდზე, ესე არ უნდა იყოს, რომ ყველაფერი რაღაცნაირად პიროვნულზე და ეგოისტურზე იყოს ფოკუსირებული, იმიტომ რომ პოლიტიკას ანუ მე უფრო ხშირი არ უნდა იყოს და ჩვენ იშვიათი. ზუსტად როგორც ილია ჭავჭავაძე ბრძანებდა, ვაიმერსო, სადაც მე ხშირია და ჩვენ იშვიათია. ეს ჩვენ ცნობიერება, ხო, უნდა უფრო მეტად განვითარდეს, უფრო მეტად ეს სწორედ ერთიანობის იდეაზე ძალიან ხშირად მერაბ კოსტავა საუბრობდა და ამბობდა, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და უმნიშვნელოვანესი. თუ ვერ შევძელით გაერთიანება. ეს იყო, ახლა როგორ იყო, იცით, მერაბ კოსტავა იდგა ამ ორ ფრთას შორის, რა თქმა უნდა, იგი იყო ხიდი, რა თქმა უნდა, იგი ორი მხარისთვის მისაღები იყო და ის არ თვლიდა, რომ ეს წინააღმდეგობა, რომელიც არის, ხო, თუნდაც ვიადის პიროვნების გამო, ეს გადაულახავი არ მიაჩნდა მას გადაულახავად, ეს გადაილახება თვლიდა იგი. რამდენადაც, მეორეს მხრივ იგი აცნობიერებდა იმას, თუ როგორ სჭირდებოდა საქართველოს ვიად გამსახურდია, ეს ძალიან კარგად ესმოდა მას, ალბათ ყველაზე კარგად, თუ კი ვინმე ესმოდა. ამავე დროს იგი ცდილობდა, რომ ეს ორი ამ ორ ფრთას შორის ყოფილიყო მედიატორი, ყოფილიყო შუამავალი. მას ყოველთვის ვერ უგებდნენ, რა თქმა უნდა, ასეთ პოზიციაში ადამიანი ხშირად. თუმცა მისი რიდი ქონდა ყველა და გასაკურებია მისი რიდის და პატივისცემაც ქონდა. სხვათა შორის ვიად გამსახურდია იყო წინააღმდეგი იმისა, რომ მას ეარა დაცვის გარეშე. ბოლოს ეუბნებოდა. რამდენიმეჯერ შეხვდა და მას უთხრა, რომ მერაბ იქნებ დაცვის გარეშე არ გადაადგილდე. ძალიან ცუდი წინათგრძნობა მაქვს. სხვათა შორის მერაბისთვის ეს იყო ზედმეტი სიფრთხილე. და ამიტომაც მიმართა ზვიად გამსახურდიამ თავის სიტყვაში, რომ შენ ვეფხვებთან მეომარი იყავი და არც და არ შეხვდი ვეფხს ჭკვიანი, აი დაახლოებით აი ასეთი ფრაზით მიმართა. თქვენ ფიქრობთ, რომ სწორედ აი ამ მშვიდობის ყოფილი ბუნების გამო და იმ ავტორიტეტის გამო, რაც მას ჰქონდა ეროვნულ მოძრაობაში და ასევე ადამიანებში, ზოგადად ქართულ საზოგადოებაში, აი ამიტომ მოხდა მისი მოშორება, ვთქვათ, და არ არის ხო გამოძიებული მისი გარდაცვალების ამბავი? მისი გარდაცვალების ამბავზე სერიოზული გამოძიება, რა თქმა უნდა, და ექსპერტიზა არ ჩატარებულა, არ ვიცით ვთქვათ რა იყო მანქანის გადაბრუნების მიზეზი. თვითონ მანქანაში თამარ შვედზე ამბობს, რომ მანქანაში ესხა ისეთი ბენზინი, რომ მანქანა ჩქარა ვერ იმოძრავებდა, უბრალოდ ვერ იმოძრავებდა ჩქარა, იმდენად უხარისხო ბენზინი ესხა. მანქანის გადაყირება რამ გამოიწვია, არ ვიცით, ანუ რა იყო ეს საგანი, ვთქვათ ეს იყო ცოცხალი საგანი, თუ ეს იყო უსულო საგანი, რამაც წინ გადაირბინა. და რა თქმა უნდა, ასევე შეკითხვა არის, ვინ იყო ის ექიმი, რომელიც ძალიან მალე გაჩნდა იქ სასტრაფოდან გადმოვიდა და გაუკეთა. დიახ, ნემსის გაკეთების ისტორია არის სრულიად გაურკვეველი. ანუ ამ კითხვებზე პასუხები არ არის გაცემული. მე როგორი შეთქმულების თეორია არ მინდა რომ განმავითარო, მაგრამ ეს კითხვები ფაქტია რომ არსებობს და ლეგიტიმურია, რაც შეეხება ზურაბ ჭავჭავაძეს, იგი ერთ წვეში დაახლოებით და მე რაღაც ინფიცირება მოხდა მისი დიახ, რაღაც ინფიცირება ჰქონდა ადგილი და დაახლოებით ერთ თვეში ისიც გარდაიცვალა. ანუ ეს ყველაფერი არ არის გამოკვლეული, სერიოზული ექსპერტიზები არ ჩატარებულა, საბჭოთა კავშირში ამას ვინ ჩაატარებდა. საჩერს პარადოქსია რა, ბატონ კონსტანტინე საუბრობთ.
28 წელი გავიდა ხო დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან და ეროვნული გმირის მერაბ კოსტავას გარდაცვალებისა და ქვეყნის პირველი პრეზიდენტის გარდაცვალების საკითხები არის ღია. აქედანაც დღემდეა და საუბრობ წინსვლაზე, დემოკრატიაზე და განვითარებაზე. იცით, ეს არის ზუსტად ის სინჯი, რომელზეც ჩვენ საუბრობდით, რომ ჩვენი სახელმწიფოებრიობა არ არის ბოლომდე შემდგარი. და შეუმდგარ სახელმწიფოებრიობით ძალიან საშიშია დღევანდელ მსოფლიოში ყოფნა. თუმცა აუცილებლად ისიც აღნიშნოთ, რომ გარკვეული ნაბიჯები ყოველ შემთხვევაში წელს 14 წლის იუბილესთან დაკავშირებით, როგორც ზვიად გამსახურდია შემთხვევაში, ასევე მერაბ კოსტავას შემთხვევაში, აი მაგალითად გუშინ გახდა ცნობილი, რომ დაწესდა მერაბ კოსტავას სახელობის სტიპენდია ეს პრემიერ-მინისტრმა გააჟღერა. და ზოგადად სახელმწიფო დონეზე იყო ნახსენები მერაბ კოსტავას. მე არ მახსენდება სხვათა შორის წინა წლებში, რატომღაც თითქოს აი 26 მაისი ისე ჩაივლიდა ხოლმე, რომ არც ახსენებდნენ. სამწუხაროდ წინა ხელისუფლებას ვერ ვახსენებინათ. შეიძლება საზოგადოებრივ წინა ხელისუფლების დროსაც ვერ მივახციეთ იმას, რომ მერაბ კოსტავა ეხსენებინათ. ეხლა ახსენეს მაინც და საფლავზეც იყო ასული ხელისუფლების წარმომადგენელი. კარგია, იცით, ეს კარგი დასაწყისია, უბრალოდ ამას უნდა მოყვეს საქმე. ნამდვილად. და აი ისიც წიგნზე ვსაუბრობთ და ჩვენი შეხვედრის მიზეზი სწორედ ეს არის დღეს. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ, ხო, იგივე ახალგაზრდა თაობისთვის პატრონ კონსტანტინე. ეს არის ეროვნული მოძრაობის ისტორია, ეს წიგნი მერაბის, როდესაც ჩვენ წერთ მერაბის ბიოგრაფიას, უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ეროვნული მოძრაობის ბიოგრაფიაცაა. და ძალიან მნიშვნელოვანია ამ პერიოდის კიდევ ერთხელ გააზრება, ვთქვათ, ცოდნა ჩვენთვისაც და მით უფრო მომავალი თაობისთვისაც. მერაბის და ზვიადის განუმეორებელ, ასე ვთქვათ, მეგობრობაზე ჩვენ პრინციპში ვეღარ ვასწრებთ საუბარს, მაგრამ ერთი ორი სიტყვით საფინალოდ ეს რომ იყოს და დავასრულოთ. გასაოცარია მათი მიმოწერა, სხვათა შორის, როდესაც წერს მერაბი ციმბირიდან. დიახ. ნუ ჯერ ზვიადი წერს, მას უყვება ამბებს, თქვათ, როგორ დაიბეჭდა ესა თუ ის წერილი, რა მდგომარეობა საქართველოში, შემდეგ მერაბი როგორ პასუხობს მას. ეს მიმოწერაც ნახე. იგივე თქვათ, ზედ გამსახურდია როგორ ეუბნება, რომ წერს წერილს, რომ 90-ე ფსალმონი წაიკითხე, ხომ იცი რა ჯავშანია. ასეთ რაღაცებს. დიახ, უყვება თქვათ, როგორ თარგმნის თვითონ სახარებას, როგორ თარგმნიდა გადასახლების პერიოდში, გულისხმობ დაღესტნის ნახევარუდაბნოდან. იქ სადაც იყო თვითონ გადასახლებული, ზედ გამსახურდია 1979 წლის მიწურულს დაბრუნდა საქართველოში და გამოვაქვეყნეთ ასევე კიდევ ერთხელ ის წერილი, რომელიც ასე იწყება მე მერაბ კოსტავა გასამართლებული 1978 წელს, რომელიც დაწერა მან მოსკოვში გამომავალი სერგეი გრიგორიანცის გლასნოსტისთვის, ჟურნალი გლასნოსტისთვის, ეს იყო ყოფილი უფლებადამცველების, ასე ვთქვათ, ჟურნალი, სადაც იგი ამბობს, რომ ეგრეთ წოდებული მონანიება ზვიად გამსახურდიას იყო მათ შორის შეთანხმებული და მას ეს მიაჩნია აბსოლუტურად გამართლებულ ნაბიჯად, იმიტომ რომ ზვიად დაბრუნებულიყო, რათა რაღაცნაირად ხელი შემოემზადებინა ის მოძრაობა, რომელიც დაიწყო უკვე მასობრივ ხასიათი მიიღო 1988 წლიდან, ეს იყო დავით გარეჯის მიტინგი და სხვათა შორის, როდესაც დავით გარეჯის მიტინგზე ხალხი ოვაციებით შეეგება ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას ორივეს ერთად. დიახ. აი იქ მიხვდა საკავშირო უშიშროების კომიტეტი, რომ მას საჭადრაკო ენაზე თუ ვიტყვით, ჩაუჯდა საბავშვო შამათი. არის ასეთი ამ საბავშვო შამათი, ეს იყო საბავშვო შამათი, რომელიც 1978 წლიდან ანუ დაწყებული საჭადრაკო პარტია 1998 წელს 10 წლის თავზე დასრულდა ასე. იმიტომ ხალგართლა იყო აქ ამ ზვიად გამსახურდიას ჩამოშორება, მაგრამ სწორედ მერაბ კოსტავას გასაოცარმა მაღალმა ეთიკამ და ცნობიერებამ, ასევე მაღალმა ცნობიერებამ მათ ჩაუშალა ეს გეგმები. ძალიან დიდი მადლობა. საინტერესო წიგნი ელოდება ქართველ მკითხველს, მერაბ კოსტავას ბიოგრაფია, რომელსაც სულ მალე გამოსცემს, შემოდგომაზე გამოსცემს მუზეუმთა გაერთიანება. მე მედია რომ შევძლებთ წარვადგინოთ ისევ ჩვენი ეთერის სიამოვნებით გიმასპინძლებთ. ბიოგრაფიის ავტორი კონსტანტინე გამსახურდია, ისტორიკოსი, გახლდათ ჩვენი სტუდიის სტუმარი. გრძელდება გადაცემა, სიუჟეტს შემოგთავაზებთ, მსახიობ ჯემალ ღაღანიძის შემოქმედებით საღამოს ართხოვმა უმასპინძლა, ნახოთ ნინო თოთიაურის მიერ მომზადებული სიუჟეტი.
ცნობილი ქართველი მსახიობის ჯემალ ღაღანიძის შემოქმედებისადმი მიძღვნილ საღამოს ართოლმა უმასპინძლა. ღონისძიებაში თეატრისა და კინოს ცნობილი მსახიობები, ქართული ესტრადის ვარსკვლავები, ფოლკლორული ანსამბლები და ინდივიდუალური შემსრულებლები მონაწილეობდნენ. ქართული თეატრისა და კინოს ერთ-ერთ გამორჩეულ წარმომადგენელთან შეხვედრა ტრადიციული კულტურისა და ხელოვნების გაერთიანება ქართველისა და მისი დამფუძნებლის იოანე ქართულის ორგანიზატორობით ჩატარდა. დღევანდელი დღე ძალიან მახარებს, ცოტას ნერვიულობ, ცოტა ემოციაც დამყვება, ყველაფერი თავისთავად ცხადია, იმიტომ რომ დღეს არის უდიდესი მსახიობისა და პიროვნების არჩეულებრივი ადამიანის ბატონ ჯემალ ღაღანიძის შემოქმედებითი საღამო. როგორ შეიძლება რომ თან არ მსდევდეს ემოცია მაშინ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ბატონ ჯემალ ღაღანიძეზე. მე მიხარია მადლობა უფალს დღევანდელი დღისთვის, ისეთ ბუმბერას ადამიანებს, როგორებიც არიან ბატონი ჯემალ ღაღანიძე, უნდა მოვეფეროთ. სცენაზე მოწვეული სტუმრებისთვის მუსიკალური და ქორეოგრაფიული ნომრები შესრულდა. რომ ეგონა რომ ყველაფერს მოვში და დავამთავრე, უცბად გამოჩნდა ხალხი, გამოჩნდა ბატონ ივანე, ხო და შემომთავაზეს, რომ ჩემთან შეხვედრა უნდა საზოგადოებას და ყველაფერი ისე წავიდა. ეხლა ჩვენზეა ვნახოთ, მაყურებელს ვასიამოვნებთ თუ არ ვასიამოვნებთ. მე იმედი მაქვს, რომ ვასიამოვნებთ. საღამო ანსამბლ საყტრიონის ქორეოგრაფიული ნომრით გაიხსნა. ღონისძიების სხვა მონაწილეებმა დამსწრე საზოგადოებისთვის მრავალფეროვანი რეპერტუარი წარმოადგინეს. ჯემალ ღაღანიძის სამსახიობო გზას პირველი ნაბიჯებიდან მოხუც ჯამბაზებამდე კი მისი მეგობრები იხსენებდნენ. ჯემალი ჩემი ახლო მეგობარია, ძალიან ახლობელი ვართ. სამწუხაროდ ჩვენ შემოქმედებით ამბავში ხშირად არ შეხვედრებთ ერთმანეთს. სხვადასხვა თეატრში მუშაობდა იმდენ. თეატრალურ ინსტიტუტში როცა ვსწავლობდი, დიმიტრი ალექსიამ დადგა სადიპლომო სპექტაკლი ორი ბატონის მსახური. ტროპალდინოს თამაშობდი მე და ჩემზე 2 წლით ქვევით იყო, 2 კურსით ქვევით იყო ჯემალი და როგორც ნიჭიერი ახალგაზრდა დაიკავა ამ სპექტაკლში ერთ-ერთ ეპიზოდურ როლზე. მენავის როლი იყო. და ესებოდა სადიპლომო სპექტაკლი მამაჩემი და მამაჩემი გახდათ რეჟისორი. კოტე ბარჯანიშვილთან მუშაობდა და მე კინოსტუდიაში. რამდენიმე ფილმია გადაღებული, რამდენიმე სპექტაკლი დადგული და რეჟისორის თვალი ყოფიცით არ გამოეპარება. მე მითხრა სპექტაკლის მე ის ახალგაზრდა ვინ იყო მენავის რო თამაშობდა. ეს აუცილებლად კაი მსახიობი დადგებაო. ძალიან მომეწონა ეს მსახიობი. შეამჩნია მის მას ეს ნიჭიერი ბაძელია და მართლაც თეატრალურ ინსტიტუტში დაამთავრა წარმატებით და მაშინ მიიღეს რუსთავის თეატრში და უამრავი როლი აქვს დათამაშები, ერთმანეთზე უკეთესი, ბევრჯერ ვისიამოვნეთ მისი შემოქმედებით მაყურებელმა. დღესაც მოქმედილი მსახიობია. ბატონ ჯემალ ღაღანიძეს ულოცავთ დღევანდელი საღამო მას ეკუთვნის, მის დამი არის მიძღვნილი და მე მინდა ვთქვა, რომ სამწუხაროდ თითზე ჩამოსათვლელი დაგვრჩა ეს გენიალური ქართული თეატრის და კინომსახიობი მარგალიტი ხალხი, რომელიც დღეს ამ ქალაქში ცხოვრობს და მე ვფიქრობ, ყველამ უნდა მიიღოს რაღაც თავისებული წვლილი ამ ღონისძიებაში და ჩვენ ალილო დღეს ტრიოს სახით წარმოდგენილი. ჩემთვის ძალიან დიდი პატივი იყო ბატონ ჯემალ ღაღანიძის საღამოში მონაწილეობა და ჩვენი მაქსიმუმი წარვადგინეთ და ყველანაირად შევეცადეთ, რომ მოვფერებოდით ჩვენი ცეკვით ბატონ ჯემალს. ვარ ჩართული ამ დაგვარ ღონისძიებებში და დიდი სიამოვნებით თანამშრომლობ ხოლმე ამ ორგანიზაციასთან ასევე და დღეს მინდა რომ ჩემი ცეკვა მიუძღვა ბატონ ჯემალ ღაღანიძეს. სპეციალურად ამ დღისთვის ნიჭიერ ხელოვანთა გილდიის ორგანიზებით გამოფენაც გაიხსნა. ექსპოზიციაზე ორგანიზატორებმა ცნობილი მხატვრის ლაშა არსენიძის ნამუშევრები წარმოადგინეს. ჩვენმა ორგანიზაციამ გადაწყვიტა, რომ ბატონ ჯემალის სახელზე ამ დღესთან დაკავშირებით მიუძღნას თანამედროვე მხატვრობის პერსონალურად ლაშა არსენიძის გამოფენა. დიდხანს სიცოცხლეს უსურვებთ ბატონ ჯემალს. საღამო სიყვარულით სავსე და თბილგარემოში წარიმართა. ქართული თეატრისა და კინოს ლეგენდამ, ორგანიზატორებსა და მოწვეულ სტუმრებს ღონისძიებისა და ყურადღებისთვის მადლობა გადაუხადა და ასე დაემშვიდო. ყველას
ჩვენთვის საყვარელ მსახიობს ბატონ ჯემალ ღაღანიძეს წარმატებები უსურვოთ და ნაცვლად ჯანმრთელობა და დიდხანს სიცოცხლე. ის სხვა შორის ძალიან დასაფასებელია, რომ არასდროს უარს არ გვეუბნება და ხშირად გვსტუმრებს ხოლმე ჩვენს მოვიკითხოთ ბატონ ჯემალს დიდი სიყვარულით. უნებრივია მოვიკითხოთ. ძალიან საინტერესო, საჭირო და სასარგებლო თემაზე სასაუბროთ დავბრუნდით ჩვენს სტუმართან ერთად. შეგახსენებთ, რომ საქართველოში უკვე მე-7 ევროპის დღეები ჩატარდა. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, როგორც გითხარით, სტუმარი ისაუბრებს უფრო ვრცლად, შემოგვიერთდა ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის დირექტორის მოადგილე ქალბატონი ირინა შამილაძე. ფილმშტობისა დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. პირიქით თქვენ დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობთ. როგორც უკვე უთხარით ტელემაყურებელს, ქალბატონო ირინა, მე-7 ჩატარდა საქართველოში ეს დღე, ევროპის დღეები. საინტერესოა, როგორ ჩაიარა, რამდენად მასშტაბური იყო ეს ღონისძიებები და რამდენად ყვაყოფილი ხართ თავად თქვენ და ცხადია მოსახლეობა. კი ბატონო, დიდი მადლობა ისევ მოწვევისთვის. მოკლედ გეტყვით, ვინ ვართ, რას ვაკეთებთ. ჩვენ ვართ საინფორმაციო ცენტრი ნატოსა და ევროკავშირის შესახებ, რომელიც არის საგარეო საქმეთა სამინისტროს ქვეუწყება. შესაბამისად, ჩვენ მთავარ მიზანს წარმოადგენს მოსახლეობასთან კომუნიკაცია და მათი ინფორმირება ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესის შესახებ. აქედან გამომდინარე წლის განმავლობაში ჩვენ სხვადასხვა სამიზნე ჯგუფებთან ძალიან აქტიური კომუნიკაცია გვაქვს და ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი ჩვენი ცენტრის წლის განმავლობაში არის ევროპის დღეები და ნატოს დღეები. შესაბამისად, როგორც თქვენ უკვე ახსენეთ, წელს მე-7 უმასპინძლეთ ევროპის დღეებს და ძალიან მასშტაბურად ჩაიარა ამ მასშტაბით. ეს არის მასშტაბით 10 რეგიონში და დედაქალაქში. გამოვყოფდი ისეთ ღონისძიებებს, როგორც არის მასწავლებელი მეგზური ევროპისკენ, ევროპა ჩვენი ისტორიული არჩევანი, ეს არის პროექტი მერებისა და საკრებულოს თავმჯდომარეებისთვის, ასევე მასწავლებელი მეგზური ევროპისკენ სათაურიდან გამომდინარე მასწავლებლებისთვის, ახალგაზრდა ევროპელი ელჩები ახალგაზრდებისთვის, რომელიც აქვე მინდა აღვნიშნო, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით მოვიწვიეთ სტუდენტები და უფროსკლასელები და 2 დღის განმავლობაში მათ ვესაუბრებოდით ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესის შესახებ. შემდეგ ისინი უკვე სხვა შესაუბრებიან. შემდეგ ისინი გახდნენ დიახ თვითონ ელჩები არიან უკვე ჩვენი რეგიონებში და მათ უწევს თავის თანატოლებთან ამ თემებზე საუბარი. აღსანიშნავია ზუსტად მასწავლებლები და აი სამიზნე ჯგუფი რატო ავირჩიეთ, იმიტომ რომ იცით თქვენ რომ ძალიან ძნელია კომუნიკაცია დაამყარო ყველასთან, ამიტომ ჩვენ ავირჩიეთ ამ ჩვენს კამპანიაში სწორედ ინფორმაციის გამავრცელებლები, ისინი ვინც შემდეგ უკვე თვითონ არიან ამ ინფორმაციის გამავრცელებელი და ხალხამდე მიმტანი. შესაბამისად 150 პედაგოგი ჩაერთო წელს ჩვენს პროექტში. და 10 გამარჯვებული პედაგოგი გაემგზავრება ესტონეთის საელჩოს დახმარებით და აღმოსავლეთ პარტნიორობის ესტონური ცენტრის მხარდაჭერით ესტონეთში. მინდა აღვნიშნო, რომ მე-6 წელია უკვე გამოვლინდა. ძალიან ბევრი მასწავლებელი სხვადასხვა რეგიონიდან იყო ჩართული, იყო გამარჯვებულები არიან მარნეულის, ბაღდათის, სენაკის, ლანჩხუთის, ხაშურის, თბილისის მასწავლებლები და ძალიან გვიხარია, რომ ასეთი დიდი პოპულარობით სარგებლობს უკვე ეს პროექტი და რეგიონებს განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევთ, როგორც ხვდებით, აი რატომ ინფორმაციის ვაკუუმი არსებობს, ძალიან დიდი ვაკუუმი არსებობს, მიუხედავად იმისა, რომ კვლევებმა, ბოლო NDA-ის კვლევებმაც გვაჩვენეს, რომ თვითონ მხარდაჭერა, როგორც ნატოს მიმართ, ასევე ევროკავშირის მიმართ არის ძალიან დიდი და მზარდი, 77% იყო ევროკავშირის მიმართ, ხოლო ნატოს მიმართ 74%. მაინც, როგორც ვიცით, ინფორმაციის ნაკლებობა, განსაკუთრებით რეგიონებში, ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში და საზღვრისპირა სოფლებში არის მაინც მცირე და რაში გამოიხატება, ვთქვათ, ცრუ ინფორმაციას ფლობენ თუ საერთოდ არ ფლობენ და გავრცელებული დეზინფორმაციის ფონზე და რუსული პროპაგანდის ფონზე მითები არის გავრცელებული და ძალიან ბევრი ჯგუფი დაინტერესებული პირები მუშაობენ ზუსტად ამ ჩვენი მონაპოვარის გასაქარწყლებლად და შესაბამისად ჩვენ დიდი აქცენტი გავაკეთეთ სწორედ რეგიონებზე და მასიური მასშტაბური კამპანია ვაწარმოეთ ევროპის დღეების ფარგლებში. 10 რეგიონში მიმდინარეობდა ეს კამპანია, აქაც სხვადასხვა სამიზნე ჯგუფებისთვის, როგორც ფართო საზოგადოებისთვის, ისევე ინფორმაციის გამავრცელებლებისთვის მოვაწყვეთ ევროპული სოფლები, როგორც დედაქალაქში, რიყის პარკში, ევროკავშირის
ევროკავშირის რას გულისხმობს, როგორი იყო ეს არის თუ ყოფილ ხართ ოდესმე რიყის პარკში 4 მაისს ევროპის დღეებს ზუსტად ამ ღონისძიებით ხსნით ვაკეთებთ ევროკავშირის დელეგაციასთან ერთად საქართველოში, შემდეგ უკვე გადაგვაქვს რეგიონებში, რათა რეგიონების მოსახლეობასაც გქონდეს, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა რომ ჩაერთოს ამ ღონისძიებაში. ეს არის საგანმანათლებლო შემეცნებითი ღონისძიება, სადაც ყველა დაინტერესებულ პირს შეუძლია მონაწილეობა მიიღოს და ჩაერთოს. აქ არის სტენდები და წარმოადგენს ევროკავშირის წევრი ქვეყნების, ასე ვთქვათ, კუთხეებს. ჩვენ საინფორმაციო ცენტრს ჰქონდა სტენდი, სადაც უვიზო მიმოსვლის შესახებ სიმულაციური სტენდი ჰქონდა მოწყობილი და მოსახლეობას სუსტ ინფორმაციას ვაწვდიდით იმის შესახებ, თუ როგორ უნდა იმოგზაურონ სწორად ევროკავშირში, როგორი არის წესები, რომ არ უნდა დავარღვიოთ ეს წესები, რადგანაც შეიძლება სავალალო შედეგები დადგეს და აქედან გამომდინარე ჩვენ პროაქტიულ კამპანიას ვეწევით, არა მარტო ევროპის დღეებში, არამედ ცალკე უზომის შეჩერების მექანიზმის ამოქმედებასთან დაკავშირებით საფრთხე დღესდღეობით არ ემუქრება, თუმცა ჩვენი კამპანია გავხადეთ უფრო პროაქტიული და უფრო გავამკაცრეთ, რადგანაც ეს არის მონაპოვარი ქართველი ერის და შესაბამისად ყველა მოქალაქემ სწორად უნდა გაიაზროს თუ რა საფრთხეს უქმნის თავისი, ასე ვთქვათ, მოქმედებით ამ უვიზო მიმოსვლას. ძალიან დიდ საფრთხეს და აი მართლაც გასააზრებელია სხვათა შორის აი ჩვენ ეთერს მიღმოთ საუბრობდით მე და ელისაბედით გუშინ დაბრუნდი, ხო? ხო, ნუ გუშინ და ძალიან გამკაცრებულია. ძალიან ესე იგი სერიოზული შემოწმება გავიარე. ადრე თუ გაგაცილებით მარტივად გავდიოდი, ვთქვათ, საზღვარს, აი ხა როგორც კი წარუდგენ პასპორტს და ჩახედავს და საქართველოსთან, მაშინვე რაღაცა უფრო დიდხანს ყოლმდები ხოლმე, ეს მეც ვიგზენი და სხვა მეგობრებსაც ვკითხე. ეს მნიშვნელოვანია, ძალიან გამიხარდა რომ დემოკრატიული ევროპული ქვეყანა შესაბამისად მათ ვინც ითხოვს იქ თავშესაფარს პირველი მესიჯი ის არის, რომ ვერ მიიღებენ თავშესაფარს ესე ადვილად, იმიტომ რომ არიდევნება საქართველოში ადამიანები არანაირი თქვათ ნიშნით. შესაბამისად ეს არის მთავარი მესიჯი და უნდა გაითვალისწინოს ყველამ და არ უნდა დაარღვიოს და თავისი რაღაცა არ ვიცი, დაუდევრობით არ უნდა წამოეგოს ამ კამპანიას, იმიტომ რომ მუშაობენ გარკვეული ჯგუფები, ვისაც შეყავთ შეცდომაში და ეუბნებიან, რომ იქ ადვილია სამუშაოს დაწყება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და როდესაც უვიზო კამპანიაზე ვსაუბრობთ, ყველამ კარგად უნდა იცოდეს და პირველად ჩვენს რეგიონებში ამას ვეუბნებით, რომ მხოლოდ 90 დღის განმავლობაში შეიძლება წასვლა რამოდენიმე მიზნით, ეს არის ტურისტული მიზნით, მოკლე სასწავლო კურსების აღება შეუძლიათ მხოლოდ 90 დღეში თუ და ნათესავის მოსანახულებლად, სამკურნალოდ, დასათვალიერებლად ტურისტული მიზნით, ხოლო სამუშაოდ და სასწავლებლად მათ აუცილებლად ვიზა ჭირდებათ. შესაბამისად ძალიან კარგად უნდა გაითვალისწინონ და გქონდეთ მეტი ინფორმაცია. ანუ თავშესაფრის მაძიებელთა გამო შეიძლება შეიქმნას პრობლემა? დიახ, იმიტომ რომ მასიური გადადგომა და ზოგადად ვინც არღვევს ამ წესებს, 90 დღის განმავლობაში შეუძლიათ მათ ან გადაბმულად, ან გადაანაწილონ და წლის განმავლობაში დარჩნენ ევროკავშირის წლის განმავლობაში ეს მე მგონი ძალიან დიდი რა თქმა უნდა არ არის შესაძლებლობაა მაგრამ ეს არ ქონია ჩვენ ქვეყანას და არ უნდა დავარღვიოთ კი ბატონო ძალიან მნიშვნელოვანი მონაპოვარია ქალბატონო ირინა აი ამ ევროინტეგრაციის გზაზე გარდა იმ პრობლემისა რაც ახლა ვახსენეთ პოზიტიურ დღის წესრიგზე ვსაუბრობთ მოსახლეობასთან რა გამოწვევების წინაშე დგას კიდევ ჩვენი ქვეყანა ვთქვათ აი კიდევ რა არის ის მნიშვნელოვანი დაბრკოლებები რაც აი ამ გზაზე ვაფერხებს ბევრი მაგრამ მაინც რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ მოსახლეობასთან უფრო პოზიტიურ დღის წესრიგზე ვსაუბრობთ იმ რეფორმებზე, რასაც საქართველოს მთავრობა აწარმოებს ევროკავშირთან დასახლებლად და აქ ძალიან მნიშვნელოვანია ასოცირების შესახებ შეთანხმება, რომელიც ძალიან ვრცელი დოკუმენტია და რთული დოკუმენტია, მაგრამ თუ ამას გადავთარგმნით მარტივ ხალხისთვის გასაგებ ენაზე, ეს ნიშნავს უსაფრთხო გარემოს ჩვენს გზებზე, ასევე ევროპულ განათლებას, ევროპული სტანდარტების შესაბამის დაზღვევას, ჩვენს დახლებზე, ევროპულ ანაზღაურებას, ბატონო ირინა, ესეც მნიშვნელოვანია. უსაფრთხოებას, ადამიანის უფლებებს, დისკრიმინაციის არარსებობას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შესაბამისად ყველა სფეროს ეხება. თუმცა ეს გზა გაიარეს, თქვათ იგივე აი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებმაც არის ეს ნიჰილისტური განწყობები
ჩვენ საზოგადოებაში რაღაცა ერთულებად, მაგრამ არის უამრავი მაგალითი ჩვენს ირგვლივ, რომლებაც ძალიან სწრაფად პროპაგანდის ნარატივია, რომელიც ჩვეულებრივად ურტყავს ჩვენს ფასეულობებს და ნიჰილიზმს ამკვიდრებს, ასე ვთქვათ, საზოგადოებაში, რომ წინ არ წაწეულა ეს პროცესი, ვართ გაჩერებულები ერთ ადგილას. თუმცა ასე არ არის. ეს მცდარია, კი ბატონო და აი მედიის როლზე უნდა გკითხოთ, რადგან აი საუბრობთ ამ პრობლემებზე. მედიის როლი არის ყველაზე მნიშვნელოვანი. აი რა სიტყვით, აქ რა მინუსებს ხედავთ? აქაც ვიტყოდი, რომ არასწორი ინფორმაცია, ეს მითები, გავრცელებული მითები და უცოდინრობა, სწორედ გამიგეთ, არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა და პრობლემა. სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენ ამას ვაცნობიერებ და რეგიონებში, სწორედ ევროპის დღეების ფარგლებში ქონდა მედია ტრენინგები, მედიატურები, შესაბამისად თბილისიდან გავგზავნეთ როგორც სამთავრობო, ასევე ექსპერტული წრეების წარმომადგენლები და სწორედ მედიას ვატრენინგებდით იმ სიკეთეების შესახებ, რასაც ევროკავშირის საქართველოს ურთიერთობები ჰქვია. ასევე აქვე მინდა აღვნიშნო, თუ დრო გვაქვს, ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ რეგიონალურ მედიასთან. ამერიკის შეერთებული შტატების გრანტი მივიღეთ, რითაც ძალიან ვამაყობთ. 2020 წლამდე გვაქვს, ასე ვთქვათ, ეს პროექტი და ჩვენ დავიკონტრაქტეთ, სუბკონტრაქტორია ჩვენი ინტერნიუსი საქართველოს, რომლის ფარგლებშიც შეირჩა რეგიონებში სწორედ 20 მედია საშუალება, რომელიც დატრეინინგდება ამ წლის განმავლობაში და შემდეგ მათზე იქნება უკვე მათზე იქნება მორგებული, მათ უნდა იმუშაონ და გააკეთონ მედია კონტენტი სწორედ ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის შესახებ, იმ ევროპული ღირებულებების შესახებ, რომელიც საერთოა, რომელიც გვაერთიანებს, ასე ვთქვათ, ევროპასთან და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ სწორედ ამ სამიზნე ჯგუფზე გასვლით, ასე ვთქვათ, დაიფარება ის სივრცე, რომელიც, ასე ვთქვათ, თავისუფალია და შესაბამისად სხვასაც შეუძლია შემოიჭრას და მცდარი ინფორმაცია დანერგოს. ჩვენ თქვენს გვერდით ვართ. ძალიან დიდი მადლობა, მე ძალიან მიხარია, უკვე მესამეჯერ ვარ თქვენს ტელევიზიაში ყოველ წელს ევროპის და ნატოს დღეებში და იმედი მაქვს. დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა. და წარმატებას უსურვებთ ჩვენს ქვეყანას აი ამ უმნიშვნელოვანის გზაზე და აი ამ არჩევანზე, რომელიც ასე ცხადად განაცხადა ჩვენმა ერმა. ნუ ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდმა პროცენტმა საზოგადოებას. შევახსენოთ მაყურებელს, რომ გადაცემის სტუმარი იყო ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის დირექტორის მოადგილე ირინა შამელაძე. ვაგრძელებთ გადაცემას, შემოგთავაზებთ იოსებ კეჭაფმაცის მუსიკალურ კომპოზიციას გაერთიანებული გუნდის შესრულებით. ვახტანგ კახიძე უდირიჟირებს. შემდეგი სტუმრებთან ერთად დავბრუნდებით და ვისაუბრებთ ფესტივალზე აღდგომიდან ამაღლებამდე დაგველოდებით.
დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში განვაგრძობთ გადაცემას. მე-14 საერთაშორისო ფესტივალი აღდგომიდან ამაღლებამდე გრძელდება. ფესტივალის ფარგლებში 1 ივნისს გაიმართება კონცერტი, საღამო, რომელიც მიეძღვნება დიდი ქართველი კომპოზიტორის იესო კეჭაყმაძის 80 წლის იუბილეს. თემაზე სტუდიაში ისაუბრებენ ფესტივალის დამფუძნებლები, ორგანიზატორები ირინა სახამბერიძე და მანანა ხვედელიძე. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. უკვე მეორედ ფესტივალის მიმდინარეობის ფარგლებში. გვიხარია, მადლობა. პირველ ყოვლისა მადლობით უნდა დავიწყოთ, იმიტომ რომ თქვენი ტელეკომპანია არის ყველაზე მეტად ჩართული ჩვენს საფესტივალო სივრცეში და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. და ის რომ დღეს ჩვენ მოგვიწვიეთ, ალბათ მიზეზი გახლავთ ის რომ ბატონი სოსო ქმნის არა მარტო საერო ნაწარმოებებს, უწმინდესის კურთხევით მას შექმნილი აქვს არაჩვეულებრივი ტყოდი ვირტუოზული შესრულებით, არაჩვეულებრივი საგალობლები, რომლებიც ცოცხლად, ტრადიციულად სამების საკათედრო ტაძარში სრულდება და არა მარტო. და ჩვენ დავისაუბროთ მორიგ საღამოზე, რომელიც 1 ივნისს გაიმართება, თუმცა მანამდე საინტერესო იქნება როგორ მიმდინარეობს ბატონო ირინა. დიდი მადლობა, მოგესალმებით. ფესტივალი ვფიქრობთ, რომ საინტერესოდ და წარმატებით წარიმართა. ну ეხლა რა თქმა უნდა ჩვენ ყოველთვის გვინდა უფრო უკეთესი, უფრო ბევრი, მაგრამ მაინც ვფიქრობთ, რომ წლევანდელი ფესტივალი საკმაოდ მასშტაბურია, გამოვიდა, მრავალფეროვანიც არის და ჟანრობრივად უკვე თითქმის ნახევარზე მეტი ფესტივალის გავიდა. და ну დაგვრჩა კიდე რამოდენიმე ღონისძიება, მოგესალმებით, რომ ეხლა 40 დღის განმავლობაში საკმაოდ დიდი დრო არის და არ გვინდა რომ მოდუნდეს მაყურებლის მოლოდინიც და ყურადღებაც ფესტივალის მიმართ. ამდენად ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება ესე იყოს დატვირთული, ვიყავით უკვე რეგიონებშიც. ჩვენ აღარ შევჩერდები ახლა გახსნაზე, იმიტომ რომ ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ წინა შეხვედრების დროს, მაგრამ ვთვლით, რომ ნამდვილად წარმატებული და ესეთი ფესტივალი იყო ყოველ შემთხვევაში, ასეთია რეზონანსი საკმაოდ დადებითია. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი საღამოები კიდევ წინ არის და ღონისძიებები. დახურვა და აი ახლა მან ისაუბრებს ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან საღამოზე, რომელიც სულ ახლა სწორედ 1 ივნისს გაიმართება. გაიმართება ვახტანგ-კახიძის მუსიკალურ ცენტრში და რას მუსიკალურ ცენტრში და რას მოისმენს და ნახავს მაყურებელი. ერთ-ერთი ირინას ნათქვამს კი არ დავამატებ, უბრალოდ მინდა რომ თქვენმა მაყურებლებმა იცოდნენ, რომ ჩვენ დავამკვიდრეთ ასეთი ტრადიცია, რომ ყოველწლიურად ჩვენ ვეპატიჟებით ცნობილ მუსიკის მცოდნეს, რომელიც აფასებს ჩვენს ფესტივალს. და ასეთი იყო ქალბატონი მანანა ახმეტელი, ქალბატონი ნანა ქავთარაძე, წელს თამარ გერიჯაშვილი გაუძღვება ამ საქმეს, ასე რომ ჩვენ ველოდებით კრიტიკულ სტატიას ყოველთვის, მაგრამ ჯერჯერობით გვიმართლებს, შეფასება არის საკმაოდ მაღალი და ამისთვის მადლიერები ვართ იმ ცნობილი მუსიკის მცოდნეების, რომლებიც ამ პროცესში არიან ჩართულები. ახლა რაც შეეხება ამ საღამოს, ეს გახლავთ მართლაც ჩვენთვის ძალიან ღირებული საღამო. მენიშნა თქვენი შეფასება დიდი ქართველი კომპოზიტორიო, ზუსტად ასე უნდა ვახსენოთ, როდესაც საუბრობთ ბატონ სოსო კეჭაყმაძეზე და უფრო მეც ვიტყვი ქართველი კლასიკოსი კომპოზიტორი, რომლის შემოქმედება თუ გადავხედავთ ქართული პროფესიული საკომპოზიციო სკოლის მემკვიდრეობას, აი ერთ-ერთი მთავარი ადგილი უჭირავს. მან საშემსრულებლო დონე საგუნდო კოლექტივების აწია მაღლა მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მათ შესთავაზა ძალიან მაღალი კულტურის შემოქმედება. ასე რომ თუ შენ ხარ შემთხვევითი ადამიანი ამ კულტურაში, საგუნდო ხელოვნება ქვია მას ყველაფერს ამ ჟანრს არა, ბუნებრივია შენ ვერ დაძლევ ისეთ ქმნილებებს, როგორიც შექმნილია ბატონ სოსოს. და როგორიც საამაყოა, რომ ჩვენ რეალობაში უკვე არსებობს ისეთი წარმატებული გუნდები, რომლებაც მართლაც შესანიშნავად დაძლიეს ეს საოცრად ჰარმონიული და ამავე დროს ურთულესი ნაწარმოებების შესრულების თვალსაზრისით და როგორი საამოა ყურისთვის, არა და აქამდე მისვლა საკმაოდ დიდ შრომას მოითხოვს გუნდების მხრიდან. რადგან გუნდები ვახსენეთ, ბარემ აქვე ვიჩქარი რომ დავასახელოთ ის გუნდები, რომლებიც მონაწილეობენ, მე მინდა ბოდიში მოუხადო იმ გუნდებს, რომლებიც ყველა ვერ მიიღებდა მონაწილეობას, ხომ ასეა. ასე რომ ოჯახთან შეთანხმებით ჩვენ შევარჩიეთ ის გუნდები, უბრალოდ პროგრამის მიხედვით შევადგინეთ, რომ თავად პროგრამა იყოს ძალიან საინტერესო და შესაბამისად დავპატიჟეთ გუნდები, თორემ ძალიან ბევრი საქართველოში საგუნდო კულტურის ქვეყანაში იმდენი კარგი გუნდი არსებობს, რომ ალბათ შესაძლებელია ერთი თვეც ყოფილიყო, გაგრძელებულიყო ფესტივალის ფარგლებში ეს კონცერტი. თუმცა ალბათ სხვა დროს მიეცემათ ამის შესაძლებლობა მათ. რა თქმა უნდა. წელს ახლა ამ კონცერტზე ვინ მიიღებს, რომელი გუნდები ჩამოთვალოთ? კი ბატონო, ეს იქნება ორი სახელმწიფო კაპელა, ეს არის საქართველოს სახელმწიფო კაპელა, ეს არის აფხაზეთის სახელმწიფო კაპელა, ეს არის გორის ცნობილი გუნდი, რომელიც განსაკუთრებით პოპულარული გახდა ამ ბოლო ხანს. თბილისის ქალთა გუნდი თუ არ ვწდები? არა, სამწუხაროდ ვეღარ იღებს მონაწილეობას თბილისის ქალთა გუნდი და ეს მათი მიზეზით, არა ჩვენი მიზეზით.
იცით როგორ პროგრამაში ნახე ეს გუნდი და იმიტომ გასტროლები მხოლოდ ამის გამო. და იცით როგორ გვინდოდა რომ აი პროგრამაში გამოჩენილი იყო რომ ეს საუბარი არა მარტო თბილისში არსებულ მოღვაწე გუნდებზე, არამედ გაჟღერებული იყო ისეთი ქალაქები როგორც არის რუსთავი, როგორც არის მხარი აფხაზეთი, როგორც არის გორი და ქუთაისი. მივხვდით, ანუ ესეც ფაქტობრივად ბატონმა სოსომ კიდევ ერთხელ შეძლო საქართველოს გაერთიანება ამ კონცერტში და ფიქრობ რომ ეს კონცერტი ერთ-ერთი დაუვიწყარი იქნება. თუმცა შემოქმედება იმდენად მრავალფეროვანია, იმდენად მდიდარია, რომ ერთი კონცერტი ბუნებრივია ამას ვერ მოიცავს. მაგრამ ძალიან ვეცადეთ რომ გაჟღერებული იყო საეკლესიო გუნდებიც, გაჟღერებული იყო შედარებით ისეთი მსუბუქი, აი სადაც ძალიან საინტერესოდ ხატოვნად ხალხურ ლექს გადმოსცემს ბატონი სოსო, არის ასეთი ნაწარმოებებიც და არის ისეთი ქმნილებები, რომელსაც უბრალოდ სიტყვა არ სჭირდება და ეგრეთ წოდებულ გლოსოვალიებზეა აგებული ეს ნაწარმოებები, როგორც არის მაგალითად ქორალი, ეგზერსისი, არა? სასწაული. მაგრამ აი ვახსენეთ ახლა პოეტურ სიტყვასთან ურთიერთობა და იმდენად საინტერესო, ძალიან ნიშანდობლივია კომპოზიტორის დამოკიდებულება სიტყვის მიერ, რომ ეს არის კიდევ ერთი მასტერკლასი მომავალი კომპოზიტორებისათვის, როგორ უნდა ქონდეს დამოკიდებულება პოეტური წყარედის მიმართ. აი ეს არის ყველაზე მთავარი. საეკლესიო გუნდები ახსენეთ, აქედან ვინ მიიღებს მონაწილეობას? აი ყველაზე მთავარი აქცენტი, კარგი შეკითხვა, უნდა დავსვათ ახლა. თქვენ იცით, რომ ჩვენი სამხატვრო ხელმძღვანელი გახლავთ ცნობილი ქართველი საოპერო მომღერალი იანო ალიბეგაშვილი და ჩვენი საპატიო სამხატვრო მრჩეველი, რომელსაც აი ორში გამთენისას უნდა დავხვდეთ აეროპორტში, ეს გახლავთ ალექსანდრე კორსანტია, დიახ. და იანო წელს საკმაოდ მრავალფეროვნად და ჩვენთვის სასიკეთოდ 4-ჯერ მონაწილეობს ამ ფესტივალში, მას 3-ჯერ უკვე მიიღო ამ ფესტივალში მონაწილეობა და როგორც ვიცი, მას მისი შემოქმედების საწყის ეტაპზე ბატონ სოსოს ძალიან დიდი როლი უთამაშია იანოს ცხოვრებაში, მის შემოქმედებით ბიოგრაფიაში. და ქალბატონმა იანომ გადაწყვეტა, რომ სწორედ საეკლესიო საგალობლით, ეს არის იესოს ლოცვა, წარდგეს სახელმწიფო კაპელასთან ერთად. სწორედ ამით გაიხსნება ეს კონცერტი და დასრულდება თქვენ იცით გელა ფარჩუკიძის 80 ბავშვიანი კაპელა და მთელი შემადგენლობა ყველა გუნდი და მათ შორის ფარჩუკიძის ეს გუნდი ერთად იმღერებენ სოსო კეჭაყმაძის მრავალჟამიერს. ძალიან დიდი სიამოვნებაა ეს მართლაც ისეთი გრანდიოზული კონცერტი იქნება, ამისთვის საგანგებოდ ვემზადებოდით და მე ვფიქრობ, რომ ამ კონცერტს დაესწრებიან ოჯახის წევრები, ქალბატონი ოლიკო, რომელიც 54 წელი ერთად გაატარეს ეს ცხოვრება და ბატონი სოსო ალბათ ასეთი შემოქმედებითად ნაყოფიერი არ იქნებოდა, რომ არა მის გვერდით მისი მეუღლე, ასე რომ ვფიქრობ, რომ საოცარი ქალბატონი. დიახ. მე მგონი ჭერის ახთას აპირებთ თქვენ. არა მგონია მაღალია ჭერი საკმაოდ. ამდენი ადამიანი რომ მაგრამ ვფიქრობთ, რომ ჩვენ ამას დავძლებთ და ეს იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კონცერტი ჩვენი ფესტივალის მიმდინარეობისას. ბატონი სოსოს შესახებ ასევე მაყურებელს ერთი-ორი სიტყვით რომ მისი პიროვნების შესახებ, მის შემოქმედებაზე ვისაუბრეთ და მისი პიროვნების შესახებაც რომ სიამოვნებით სხვათა შორის მე როდესაც ხო მინდა გაჩვენოთ აუცილებლად ბროშურა რომელზეც ძალიან სერიოზულად მიმუშავე ელინამ და მე ძალიან სერიოზულად პროგრამა თავის სადაც შევიდა სასიამოვნო ამ ბროშურის გადაფურცვლაც კი რომ სტატიები შევიდა ცნობილ შემსრულებელებზე კომპოზიტორებზე რაც შეეხება მის პიროვნებას. დიახ, აუცილებლად უნდა გითხრათ და სხვათა შორის იცით საკმაოდ სევდით, იმიტომ რომ მე თვითონ მქონდა ერთხელ საშუალება, როდესაც თქვენ იცით რომ კულტურის სამინისტროში ის იყო კულტურის მინისტრის მრჩეველი და სრულიად სხვა საქმეზე მივედი მასთან, არ იცოდა რომ ვიყავი ჟურნალისტი და როცა დავიწყეთ საუბარი, ძალიან საინტერესოდ ვისაუბრეთ თანამედროვე ქართული საკომპოზიციო სკოლის პრობლემებზე. და ბოლოს ვუთხარი, საოცრად ინტელექტუალური ადამიანი, საოცრად დიდი შესაძლებლობების მოკლედ. და ასეთი რაღაც მოხდა, იცით, ბოლოს უთხარი, რომ როგორ მწყდება გული მეთქი ბატონ სოსო, რომ არ წარმოვიღე დიქტაფონი, რომ ჩამეწერა ეს საუბარი, თქო და უიო, შენ ჟურნალისტი ხარო? და დიახ მეთქი და შენ ხო იცი რომ მე ჟურნალისტებს ინტერვიუს არ ვაძლევო. თითქმის არ დარჩა, არც ფოტო მასალა, არც ვიზუალური მასალა და არც ინტერვიუები ბატონ სოსოსთან. უკვე მისი პირადი. დიახ, ბატონ სოსოსთან დაკავშირებით, ეს იყო ძალიან მოგრძალებული ადამიანი, ძალიან პრინციპული, როდესაც მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტა ხდებოდა და დღეს აი საუბრობდით იტალიაში ცხოვრობს მისი შვილი ქალბატონი კატო, რომელიც მეხმარება ამ საღამოს მომზადებაში და კატომაც უბრალოდ იგივე თქვა, რომ აი სამწუხაროდ ძალიან ცოტა რამ დარჩა მამაჩემზეო.
ქაბატონო ირინა, უკვე დასკვნითი ღონისძიებების შესახებ რომ გითხრათ ორი სიტყვით, ასევე გალა კონცერტის შესახებაც, რომელიც 6 მაისს გაიმართება და ამით დასრულდება, 6 ივნისს ბოდიშტიხი გაიმართება და დასრულდება ფესტივალი. კი, აუცილებლად ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი კონცერტები იქნება ამ ფესტივალის ფარგლებში. როგორც მანამ აღნიშნა, ჩამობრძანდება ფესტივალის საპატიო სამხატვრო მრჩეველი ალექსანდრე კორსანტია, ჩვენ გამოჩენილი პიანისტი და ძალიან საყვარელი ყველასათვის ადამიანი საშა, რომელიც გამართავს 2 კონცერტს, ეს იქნება თელავში 4 ივნის და დასკვნით საღამოზე ფესტივალის საზეიმო დახურვა იქნება 6 ივნის კონსერვატორიის დიდ დარბაზში. ეს იქნება ალექსანდრე კორსანტიას სოლო კონცერტი და ამასთან მინდა კიდე აღნიშნო, რომ ჩამოდის ისრაელიდან დიდი ჯგუფი არტურ რუბინშტეინის მუსიკალური საზოგადოების, რომლებშიც შედიან ამ კონკურსის დამფუძნებლები და სპონსორები. ისინი საშას გამოჩამოდიან მის კონცერტზე დასასწრებად და ამავე დროს გასაცნობად იმ ქვეყნისა, საიდანაც არის ალექსანდრე კორსანტია. სასიამოვნოა. და ისინი ძალიან საპასუხისმგებლია ნამდვილად. ჩვენ გვინდა რომ მთელი გულით კიდევ ერთხელ გისურვოთ წარმატებები თქვენ და ყველა იმ ადამიანს, ვინც რაიმეთი არის დაკავშირებული ამ მართლაც გამორჩეულ ფესტივალთან, რომელსაც აღდგომიდან ამაღლებამდე ქვია და წარმატებები გისურვოთ 1 ივნისს ასეთ საპასუხისმგებლო და საინტერესო კონცერტზე, რომელიც მიეძღვნება, როგორც უკვე თქვით, დიდი ქართველი კომპოზიტორის იოსებ კეჭაყმაძის 80 წლის იუბილეს. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი სტუმრები იყვნენ ფესტივალის აღდგომიდან ამაღლებამდე დამფუძნებლები და ორგანიზატორები მანა ხვედელიძე და ირინა სახამბერიძე. დღევანდელ გადაცემას კი გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე უძღვებოდი. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ. საუკეთესო სრულებით, გემშვიდობებით, ნახვამდის. ბედნიერ დღეს გისურვებთ, ხვალამდე, ნახვამდის.